საღამო მშვიდობისა ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ პარასკევს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებთ საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. ლარის გაუფასურებამ დღეს 16 წლის მაქსიმუმს მიაღწია. $1 ამ საღამოს 2 ლარსა და 28 ცents და ეროვნული ვალუტა ასეთი გაუფასურებული ბოლოს 1999 წლის მარტში იყო. ამასობაში კი თემაზე გაძვირდება თუ არა ელექტროენერგია, პრემიერი და ვიცე-პრემიერი კალაძე პრაქტიკულად დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. გაიზრდება თუ არა ელექტროენერგიის ფასი, ღარიბაშვილმა ენერგეტიკის სამინისტროს უთხრა, რომ საუბარი ელექტროენერგიის ფასის მატებაზე ხელოვნურ სპექტაკლს აგონებს. დაიწყება თუ არა ახალი დაპირისპირება მთავრობის შიგნით, ამას მომავალი გვიჩვენებს, მანამდე კი მთელი კვირის განმავლობაში ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური თემა ის იყო, სად უნდა იჯდეს გიორგი მარგველაშვილი. თითქმის კურიოზამდე მისული და თითქმის გასართობი თემა. ბიძინა ივანიშვილი საქართველოს პრეზიდენტს სააკაშვილის აშენებულ სასახლეში შესვლას ვერ პატიობს და კვადრატულ მეტრებს უთვლის. მარგველაშვილი კი აცხადებს, რომ რეზიდენციის თემა მისი და ივანიშვილის პიროვნულ დაპირისპირებას უკავშირდება. აქვე ჩვენი ინტერაქტივი, ვის მხარეს ხართ ბიძინა ივანიშვილის და გიორგი მარგველაშვილის დაპირისპირებაში. ჩაერთეთ ინტერაქტივში ზარი უფასოა, ასევე გამოგვიგზავნეთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით რეაქცია. პრეზიდენტის სახლობანა, წიწილებიანი კვერცხებით ომი გურჯაანში და ბრალდებები კორუფციასა და ნათესავების დასაქმებაში. ამ ომის მთავარი გმირები ყოფილი გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი და ამჟამინდელი ირაკლი შიოლაშვილი დღეს რეაქციაში და კაბელების საქმის ასევე ახალი სკანდალი. ადვოკატ სოსო ბარათაშვილის განცხადებით, ხელისუფლებას, რის გამოც ალასანიას თანაგუნდელები ხავს პროკურატურას დაკავებული, ხელშეკრულებას უпростоრეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი აწეს. დებატებზე ერთმანეთის პირისპირ ოცნება ნაციონალები და თავისუფალი დემოკრატები. ქართული პოლიტიკა არჩევნებამდე 1 წლით ადრე უკიდურესად იძაბება და ფიზიკურ დაპირისპირებაში გადადის. ვინ მოიგებს ამ დაპირისპირებით და რა ხდება ქვეყანაში? ოცნების გამარჯვებიდან 2 წელიწადნახევრის შემდეგ გაერთიანებული დემოკრატების ლიდერი ნინო ბურჯანაძე. ვის მხარესაა ბურჯანაძე მარგველაშვილ ივანიშვილის დაპირისპირებაში? კვირის მთავარი თემებით გთავაზობთ რეაქციას და აქვე 26 მაისს მთავრობის გადაწყვეტილებით სამხედრო აღლუმი არ გაიმართება. ღვინიაშვილი გარეთ არის. ეგენ უნდა იმალებოდნენ მიწაში. ქათამი უფრო ადრე გაჩნდა თუ კვერცხი, დიდი პოლიტიკა გურჯაანში და კახური პოლიტიკური შოუ. ვერ გააჩერეთ ამ ბრძოლას. თბილისური დესანტი კახეთში ბარბარე რაფალიანცის დღემდე ბურუსით მოცული გარდაცვალების შემდეგ გურჯაანი უკვე მეორედ იქცა ქართული პოლიტიკის ეპიცენტრად. გიორგი ღვინიაშვილი უნდა დააჩერეს სასამართლოზე მიბრწადეს. ესენი არიან მკვლელები. გურჯაანის მთავარი გმირები დღეს საღამოს 10-ზე რეაქციაში და ურთიერთბრალდებები კორუფციაზე. ჩვენ თუ სახელმწიფო გვაქვს, ყველანი უნდა დაემორჩილონ რაღაც თამაშის წესებს და მათ რიცხვი პრეზიდენტიც. ეს არის ჩემი და ბიძინას სამწუხაროდ პიროვნული დაპირისპირების თემა. პრეზიდენტობებინებენ თუ არა გიორგი მარგველაშვილის ავლაბრის რეზიდენციას, ვინ მართავს რეალურად ქვეყანას, მოქმედი მთავრობა თუ ყოფილი პრემიერი. დღეს ერთმანეთის პირისპირ დებატზე ერთად ივანიშვილის ქართული ოცნება, ალასანიას თავისუფალი დემოკრატები და სააკაშვილის ნაციონალები. ვიწყებ საღამოს 10-ზე. მაშასე ლარი კვლავ გაუფასურდა, მე წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრებს დებატებზე ერთმანეთის პირისპირ ალექსი პეტრიაშვილი, გიგლა აგულაშვილი და ლევან თარხნიშვილი. საღამო მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ყოველთვის გამოითქმის ხოლმე ასეთი პრეტენზია, რატომ სხედან დებატზე მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების წარმომადგენლები. მე მიხარია რომ დღეს სამსუბიექტიანი იქნება ჩვენი დებატები. მადლობა რომ დაგვთანხმდით გადაცემაში მონაწილეობაზე და აქვე ჩვენი ინტერაქტივი. შემთხვევით არ გვითქვამს რომ მაშინ როდესაც ძალიან მნიშვნელოვან თემებზე ქვეყანაში არის უამრავი კითხვა. ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური თემა ამ ქვეყანაში კვირის განმავლობაში ეს იყო გიორგი მარგველაშვილის სახლობანა. უნდა დარჩეს ის სააკაშვილის მიერ აშენებულ რეზიდენციაში თუ არა? და ინტერაქტივს კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვის მხარეს ხართ ივანიშვილ მარგველაშვილის დაპირისპირებაში? საინტერესოა გადაცემის ბოლოს რას დადებს ინტერაქტივის შედეგად. მე კი უნდა დავიწყო ჩვენ სტუმრებთან საუბარი. თქვენებართვით პირველ კითხვას დავუსვამ სწორედ ლარის თემაზე, ქართული ოცნების წარმომადგენელს. ბატონო გიგლა, ბოლო 16 წლის მაქსიმუმს მიაღწია ლარის გაუფასურებამ. $1 დღეს იყო 2 ლარსა და 28 ცენტზე მეტი. რა ხდება ქვეყანაში პირდაპირ გითხარით? მინდა თქვა, მოგესალმებით თქვენთან მივესალმები მაყურებლებს, რომ ის სამწუხარო პროცესი, რომელიც დაიწყო გასული წლის ბოლოს, გრძელდება და ამ პროცესთან დაკავშირებით
ვერ მოხერხდა ჯერჯერობით იმ ფაქტორების განეიტრალება, რომლებიც მოქმედებს უარყოფითად ლარის კურსზე. მუდმივად დებატები იმართება ხოლმე შიდა ფაქტორებია განსაზღვრული, გარო ფაქტორებია განსაზღვრული. მე ვამბობდი და ვამბობ გავიმეორებ, რომ ორივე შემთხვევაში აქ აქცენტს ჩვენ ვაკეთებთ როგორც შიდა ფაქტორებზე, ასე გარე ფაქტორებზე და გარე ფაქტორები ამ შემთხვევაში ჩვენი შეხედულებით არის განსაზღვრელი. ეს არავის არ ამშვიდებს, ეს არავის პასუხისმგებლობისგან არ ათავისუფლებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ის ფაქტორებია, რომელთა განეიტრალება ამ შემთხვევაში მე მაქვს მხედველობაში მიმდინარე მოვლენები რეგიონში, რომელთა დაკავშირებით ჩვენ გმართებს ვიყოთ განსაკუთრებით პროაქტიურები. ისმის თქვენი განმარტებები ხელისუფლების ამ სტუდიაშიც არაერთხელ მოგვისმენია. მე გეკითხებით მაშინ, როდესაც დღეს ასეთი ნიშნული დაფიქსირდა ეროვნული ვალუტის, რა ხდება თქო ქვეყანაში? რამდენად ხელისუფლება მართავს სიტუაციას? თუნდაც რამდენად შეუძლია ხელისუფლებას, რომ ამაზე უფრო კიდე მძიმე მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს ხალხი, რომელსაც ძალიან დაარტყა ამ ლარის გაუფასურებამ. სხვა შორის პოლიტიკური დებატები, რომელიც დღეს დაიგეგმა, არაფრით არ იგეგმებოდა, რომ ლარის თემით გაგვეხსნა, მაგრამ დღევანდელმა დღემ თავისთავად ეს მოიტანა, ხო? ესმის, კი ბატონო, იმიტომ რომ საღამოს კურსი და სავალუტო ჯიხურებში ეს ვითარება შეინიშნებოდა, როცა 2 და 28 საათთა კურსი, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ის ნაბიჯები, რომლებზეც მთავრობა ლაპარაკობდა, რომელთან დაკავშირებითაც განცხადებები მან გააკეთა, რომელთან დაკავშირებით ეკონომიკურმა გუნდმა პარლამენტში გააკეთა მოხსენება, წარდგა იგი უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენელთა წინაშე, ოპოზიციისა და უმრავლესობის წინაშე, იმ ნაბიჯებს კიდევ ერთხელ უნდა შეფასება და იმ ნაბიჯების ანუ რამდენად ადეკვატურია მთავრობა იმ გეგმის მიხედვით, რომელიც წარმოადგენდა პარლამენტს. შედეგები, თუ იმ ნაბიჯების მიხედვით შედეგები არ გვაქვს, მაშინ უნდა გადავდგათ ახალი ნაბიჯები და რაც შეიძლება სწრაფად. კარგით, მოდით მე დავუსვავთ თქვენს ოპონენტებს იგივე კითხვას, ვიდრე დავიწყებთ სხვა პოლიტიკურ თემებზე საუბარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ალექსი, რამდენად ადეკვატურია ხელისუფლების პოლიტიკა მოსახლეობის პრობლემებთან მიმართებაში? სანამ ჩვენი გადაცემა დაიწყებოდა, აქ იმართებოდა აქცია, იყო უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში მყოფი მოსული, მოსახლეობის მცირე ნაწილი მოსული და ჩვენ მათ შევპირდით, რომ კვირას ისინი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, მაგრამ აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატური არის ხელისუფლების პოლიტიკა? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, თქვენ სტუმრებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ყოველთვის ყველა ფორმატში მზად ვართ დებატებისთვის. თქვენ კი სხვები ყოველთვის წინააღმდეგები იყვნენ, რომ როდესაც კარგით აღარ მინდა. საბედისწერო არის ჩემთვის მოლაპარაკებების თემა. ასე მე შევიდეთ დეტალებში, ქალბატონო ინგა. ხელისუფლების წარმომადგენლების არჩევნებს ამზადებენ ხოლმე ჩემზე და ამიტომ მირჩევნია, რომ ამ მოლაპარაკების დეტალებზე არ ვისაუბრო. ამიტომ არჩევნები რო აქცდეთ, ამ მე უბრალოდ ერთი დეტალი ჩავაზუსტე და ახლა გავაგრძელებ საუბარს მთავრობის ქმედებაზე, ლართან მიმართებაში, ლარის კურსთან მიმართებაში და ზოგადად ეკონომიკურ ვითარებასთან დაკავშირებით. უნებრივია გარე ფაქტორები მართლაც რეალურად არსებობს, რომელიც სერიოზულ ზეგავლენას ახდენს იმ ვითარებაზე, რაც შექმნილია. ახსენა გიგლამ ის მოხსენება, რომელიც გაკეთდა კომიტეტში მთავრობის ეკონომიკური გუნდის მხრიდან, მას მერე ისიც არ იყო დამაკმაყოფილებელი ნამდვილად და არასაკმარისი, კონკრეტული დეტალური გეგმა ჩვენ ვერ მოვისმინეთ, იყო ძირითადი ზოგადი ნაბიჯები მიმართულებით, თუ რა უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას. ერთ-ერთი თემა, რომელიც იყო დაანონსებული უფრო აქტიური და ინტენსიური პრივატიზაციის პროცესი და ერთ-ერთი ამ პრივატიზაციის ობიექტებიდან იყო ათონელის ქუჩაზე განთავსებული რეზიდენცია, შემდგომ ამოღებული იქნა. მე არ ვიცი, რამდენად სწრაფად და ეფექტიანად მიმდინარეობს მოლაპარაკება სხვა ობიექტებზე, ასევე ჩვენი შეთავაზება იყო, რომ ყოფილიყო უფრო აქტიური საუბარი დონორებთან, საერთაშორისო დონორებთან ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების და არსებული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებასთან და დაჩქარებასთან მიმართებაში. ჯერჯერობით ამის ნიშნები, როგორც ასეთი არ ჩანს, სასიხარულო ინფორმაცია ახალი
საპრივატიზაციო, ესე ვთქვათ, შედეგების შესახებ ჩვენ არ გვსმენია, თუ არის ასეთი რატო მაინც თქვენ როგორ ფიქრობთ და ბატონ ლევანთან გადავალ? ანუ ხელისუფლებამ რატო ვერ შეძლო თუნდაც პროცესის შეკავება, რომ კიდევ უარესად არ ერთი და ორი დღის ამბავი ეს პრივატიზაციის პროცესი ის მოითხოვს კონკრეტულ დროს, ძალიან აქტიურ ენერგიულ მუშაობას და მთელი ყურადღების გადატანას ეკონომიკური გუნდის road show-ები, ეგრეთ წოდებული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ საქართველოში ინვესტიციები უფრო აქტიურად განხორციელდეს, ეს მთავრობამ უნდა აკეთოს მთელი ერთიანი გუნდით, ერთიანი ძალისხმევით უნდა აკეთებდეს. სამწუხაროდ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ მაინც ხელისუფლება უფრო მეტად გადართული არის შიდა პოლიტიკურ პროცესებზე, შიდა დაპირისპირებაზე, უფრო მეტად ვიდრე უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე. ის საკითხები, რომელიც აქტუალურია, რომელიც წვავია, შესაძლოა დღესაც გქონდეს ამის შესაძლებლობა. შვეიცარიის ელჩმა ჩვენმა მეგობარმა გუნტერ ბეხლერმა ისაუბრა პრობლემების თაობაზე. ძალიან მოხარული ვიქნები თუ მისი ეჭვები გაქარწყდა ქალბატონ თინას და ბატონ გიგლას მასთან შეხვედრის, ასევე გამოცხადდა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრიც და შინაგან საქმეთა მინისტრიც შეხვდებიან და დაინტერესდებიან. ეს საკითხები ყველა ყოველდღიურ 24 საათიან რეჟიმში მოსაგვარებელია, ვინაიდან დღეს ხელისუფლება მაინც მეჩვენება მოდუნებულ რეჟიმში იმის გამო, რომ დაიწყო ტურისტებმა გამოცოცხლება, ტურისტების შემოსვლა, ტურისტების შემოსავლების შემოსვლამ შეიძლება გარკვეული მოდუნებაც გამოიწვია ხელისუფლებაში და მათ არ აქვს ნამდვილად ამის ფუფუნება, ვინაიდან შემოდგომაზე არ მინდა არანაირად აპოკალიფტური სურათის დახატვა, მაგრამ არის გარკვეული პროგნოზები, რომ შეიძლება ვითარება კიდევ უფრო დამძიმდეს, მათ შორის გარე ფაქტორების ზეგავლენის შედეგად და თუ ხელისუფლება ვერ მიაღწევს წარმატებას საინვესტიციო პოლიტიკის ეფექტიანად გატარების კუთხით და საპრივატიზაციო პროცესებში ასეთივე გაუგებარი პროცესები წარიმართება, მაშინ ხელისუფლება კიდევ უფრო რთული და მძიმე ამოცანის წინაშე დადგება. დღეს ჩემი აზრით ის ვერ უმკლავდება ამ პრობლემებს და ჩვენ ვერ ხედავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, კონკრეტულ დეტალურ ნაბიჯებს და გზებს იმისათვის, რომ ეს გადაიდგას. მივესალმები, თუ კი ასეთი დეტალური სქემები, ნაბიჯები იქნება წარმოდგენილი. ბატონ ლევან თარხნიშვილთან მინდა დავსვა იგივე კითხვა. ბატონ ლევან, თქვენ რა სიტყვით, რამდენად ადეკვატურია ხელისუფლება მოსახლეობის პრობლემების? მოგესალმებით, ჩვენ დაგმოყურებელებს. დავიწყებ ცოტა უკნიდან გავიხსენოთ, რამდენად ადეკვატური იყო ხელისუფლების რეაქცია იმ პრობლემებზე, რომელიც თანდათანობით ჩნდებოდა და იმაზე, იმ განცხადებებზე, რომელსაც აკეთებდნენ ექსპერტების ნაწილი, ვაკეთებდით ჩვენ, აკეთებდა სხვა ოპოზიციური პარტიები, რომ საქართველოში არის ეკონომიკური პრობლემები. ის, რომ ბიუჯეტს შეიძლება შეექმნეს პრობლემა. ის, რომ ლარს შეიძლება შეექმნეს პრობლემა. ის, რომ ეკონომიკური ტემპი კლებულობს. ის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები გაჩერებულია. ყველაფერ ამაზე ჩვენ პასუხი გვქონდა ერთი, რომ თქვენ გინდათ დესტაბილიზაცია, თქვენ ხართ ხალხის მტრები, თქვენ ხართ ჩასაფრებულები, არაფერი არ ხდება, ყველაფერი არის კარგად და ყველაფერი ვითარდება კარგად. დღეს მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. რა მივიღეთ? დღეს მივიღეთ გაჩერებული ეკონომიკა, დღეს მივიღეთ გაუფასურებული ლარი, დღეს მივიღეთ გაღარიბებული ხალხი. აი ეს მივიღეთ ჩვენ. იგივე მიმართულებით ცოტა რომ გავიხსენოთ, სხვა მიმართულებითაც ხელისუფლებას აქვს დაახლოებით იგივე რეაქცია. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ დღეს არის კრიმინალური პრობლემები, იზრდება კრიმინალი, მცირდება მოსახლეობის უსაფრთხოება, ჩვენ გვესმის, რომ არა, კრიმინალი არ იზრდება, ყველაფერი არის კარგად და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. მივიღეთ დაღუპული პოლიციელები, მივიღეთ გაზრდილი კრიმინალი, მივიღეთ უსაფრთხოებული გარემოს შემცირება, ხო? აქედანაც
მაშინაც კი, როდესაც დეკემბრის თვიდან დაიწყო ლარის სერიოზული გაუფასურება და შემდეგ დაიწყო სერიოზული პრობლემები, რა გვესმოდა ჩვენ, რომ ეს არის გარე ფაქტორები და არაფერ შუაში არ არის შიგა ფაქტორები, მოდით ამაზე ნუ ვიგამოთ. გარე ფაქტორებზე და შიდა ფაქტორებზეც რეაქცია ეს არის ხელისუფლების საქმე. და ფაქტია, რომ რეაქციამ ან დააგვიანა, ან იყო არაადეკვატური, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ორი ტალღა გადავიტანეთ ლარის გაუფასურების. და ეხლა მეორე ტალღის წინაშე ვართ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, 99 წლიდან მივიღეთ რეკორდული მაჩვენებელი, ხო? აქედან გამომდინარე ერთი ეს რომ უკვე არაადეკვატური რეაქცია, იმიტომ რომ ადვოკატურობის პირველი მაჩვენებელია, რომ ვაღიაროთ, რომ პრობლემა არსებობს, ხო? ჩვენ გვახსოვს ჩვენი ფინანსთა მინისტრის განცხადებები იგივე იმ კომიტეტის ხდომაზე, რომ ჩვენ არა გვაქვს გეგმა, კრიზისული გეგმა, იმიტომ რომ კრიზისი არ არსებობს. ჩვენ გვახსოვს, რომ ჩვენ არა გვაქვს შოკი, ჩვენ გვაქვს შოკუნიები. შეიძლება ბატონ ფინანსთა მინისტრს აქვს შოკუნიები, მაგრამ ჩვენ მოსახლეობას მინდა დაგარწმუნოთ, ისევე როგორც იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს იმედის ეზოსთან იყო, მათ შოკი აქვს და სერიოზული შოკი. და დღეს ხვალ დილით უფრო მეტი შოკი ექნება, მათ შორის აქ ჯდომ ადამიანებს, რომელსაც კრედიტი ექნებათ გადასახდელი, იმიტომ რომ კრედიტის თანხა გაიზარდა. რაც შეეხება კიდე ერთი არაადეკვატურობის ნიშანი იყო ის პროგრამა, რომელიც წარადგინეს იგივე იმ კომიტეტზე, რომლის ძირითადი ნაწილი იყო ქამრების შემოჭერა, ოღონდ ამ ქამრების შემოჭერის ასევე ძირითადი ნაწილი იყო ჰიგიენური საშუალებების ნაკლებად გამოყენება და რბილი ავეჯის არ შეძენა. რამდენად სერიოზულია ეს ნაწილები სერიოზული ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე თქვენთვის მომინდია, მაგრამ ამის მერე ესეც კი არ შესრულდა. ამის მერე ერთ კვირაში გაგახსენებთ პრემიერ-მინისტრმა შეიძინა რბილი ავეჯი და არც თუ ისე ცოტა თანხის რბილი ავეჯი. შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ამის პასუხათაც დღესაც ჩვენ გვიმტკიცებენ, რომ ყველაფერი არის კარგად. მიუხედავად იმისა, რომ ყველა მაჩვენებელი, თითქმის ყველა მაჩვენებელი არის შემცირებული, ჩვენ დღესაც დარწმუნებული ვარ, დაგვიმტკიცებენ ბატონ გიგლაც დაგვიმტკიცებს, რომ ეკონომიკაში არის ყველაფერი კარგად, ეს არ არის კრიზისი, ეს არის მხოლოდ სავალუტო კრიზისი, ის რომ გაიხსნა 100 რამდენია ბატონ გიგლა უკვე ცოტა დავიბენი 115, ხო, უკვე საწარმო დიახ, ხო, 115 საწარმო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მადლობა. უპასუხეთ და შემდეგ კითხვას დავსვათ თქვენებად. კი ბატონო, დიდი მადლობა, რომ მომეცეს საშუალება მოვისმინე ჩემი ოპონენტების ნათქვამი. რა თქმა უნდა, ვერანაირი არგუმენტი ვერ გასცემს პასუხს, მაგალითად, გაძირებული სესხის მომსახურების თანხას, რომელიც ადამიანმა უნდა გადაიხადოს საკუთარი ჯიბიდან, როცა კრედიტი აქვს აღებული. მაგრამ ეს რა ობიექტურად მოითხოვს აღნიშნოთ, რომ საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯებით, თუნდაც მარტო 2 ჰესის სამშენებლო პროექტიდან გამომდინარე შემიძლია დავასახელო ნესკრა და ნამახვანი, ერთზე 400 მილიონი, მეორეზე მილიარდამდე თანხის ინვესტიცია ამოსალოდნელი, რომელთა დანახარჯები მალე დაიწყება. ამის გარდა იგივე ღრმაწლოვანი ანაკლიის სპორტი, რომელიცაც უკვე პროცესი მიდის და სექტემბრისთვის მოსალოდნელია, რომ უკვე შერჩეული შორტლისტიდან, ანუ თანხები ინვესტიციები, მთავრობა რა უნდა გააკეთოს? მთავრობამ ინვესტიციები უნდა მოიზიდოს? მთავრობა ამას აკეთებს. მთავრობას ბიუჯეტის შესრულება ვნახოთ, ეს ხო სტატისტიკური მონაცემებია. ხო შემოსავლების ნაწილში მთავრობას პრობლემა არ აქვს. ხოლო ხარჯის ნაწილში მთავრობა რაც დეკემბერში განაცხადება გააკეთა დეფიციტურ ხარჯვასთან დაკავშირებით, აქაც არ არღვევს მთავრობა თავის პირობას. ტურისტების მოზიდვის, მაგრამ იმ საკითხების ორგანიზებაში, რაც მთავრობა შეუძლია, ის არის აქტიური. რა თქმა უნდა, მე ვამბობ და კიდე გავიმეორებ, თუნდაც იგივე ჩინეთი. თქვენ ეთანხმებით ნოდარ ხადურს. მოდით, ახლა ძალიან ეს არ არის შოკი, ეს არის შოკუნიები. მე ვფიქრობ, ქამრების შემოჭერის პოლიტიკა, რაზეც თქვენი ოპონენტები საუბრობდნენ. თქვენ ეთანხმებით ამ ყველაფერს? ანუ აი მოსახლეობა, რომელიც ახლა გიყურებთ, ან რომელიც უყურებდა მაშინ ბატონ ნოდარ ხადურს და რომელთვისაც ეს იყო შოკუნია. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ რომ ადამიანები იდგნენ წეღან, რომელსაც ეთერი უნდა დაუთმოთ ჩვენ კვირას, მათთვის ეს შოკუნია იყო თუ ეს ძალიან მძიმე შოკი იყო? ხო, მართალია ამ ადამიანების პრობლემა არა, განსხვავდება ზოგადად ანუ ნუ დამკონკრეტებით ადამიანებზე ვინც არიან ჩვენი თანამოქალაქეები. რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო უადგილო ხუმრობა ფინანსთა მინისტრის მხრიდან. ასეთი შეფასება არ მოგიწონათ თქვენ მის. მე არ მომეწონა.
ანუ ის იყო არაადეკვატური ხალხის პრობლემების? არა. მოდი პირდაპირ მითხარით რა. არა. ლაპარაკი იმაზეა, რომ კრიზისი, უკაცრავად, ეკონომიკური კრიზისი იწყება მაშინ, როდესაც იწყება რეცესია, როდესაც არ აქვს ეკონომიკის და მოლოდინების მიუხედავად და მოლოდინებზე ჩვენი ოპონენტები ლაპარაკობდნენ, ვითარება ასეთი არ დაფიქსირდა. მეცაც გეტყვით, სავალუტო ფონდმა გადადო ჩავესი ჩამოსვლა, მაისში აპირებენ ჩამოსვლას, ეხლა უნდა ჩამოსულიყვნენ. სერსუმა ჩაკრაბატრას განცხადებები, სავალუტო განა ეს რაიმეს ამშვიდებს ჩვენ მოსახლეობას, მაგრამ აი, თქვენ გონიათ, რომ თქვენ ამომრჩეველს ეს რო არ მგონია მომისვინეთ, იგა მაგას გეუბნები ზუსტად. უყურე, საქართველოში საინვესტიციო გარემოსთან დაკავშირებით, საქართველოში პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით, საქართველოში დემოკრატიის ინდექსთან დაკავშირებით, საქართველოში ღია მმართველობის პრინციპებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი მონაცემები, კარგი მაჩვენებლები, ხანდახან საუკეთესოც კი, მაგრამ ბუნებრივია გარემოებები, რომლებსაც თვალი უნდა გაუსწოროთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ნუ ვაკეთებთ მხოლოდ შიდა პრობლემებზე აქცენტს. რომელსაც არ გაუბივა. ინვესტიციების იმედი. კი ბატონო. მაქვს ინვესტიციების იმედიც და მაქვს სხვა აქტივობების იმედიც. კარგით, ერთი კითხვა მინდა დავსვა. ბატონ ალექსისთან გადავალ და გადავიდეთ შემდეგ თემაზე თუ შეიძლება. მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, აი მთელი დღევანდელი დღის მთავარი ნიუსი იყო სწორედ ლარი და უშუალოდ გაძვირდება თუ არა ელექტროენერგიის განსახადი ასე შემდეგ. ამის მიღმა მთელი კვირის განმავლობაში რეალურად მიდიოდა მთავარი პოლიტიკური თემის განხილვად პრეზიდენტის სახლობანა, როგორც დავარქვი ჩვენს დღევანდელ გადაცემას. ანუ უნდა იჯდეს იქ მარგველაშვილი, არ უნდა იჯდეს. მე სწორედ ამიტომ დავსვი ეს შეკითხვა. რამდენად ადეკვატურია თქვა, ან არაადეკვატურია აი ის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, რაც თქვია, იმ გუნდის პოლიტიკა, ვინც არის პასუხისმგებელი ქვეყნის მართვაზე, რომელთან ერთადაც თქვენც იყავით პასუხისმგებელი. ვიდრე მაგ საკითხს შევეხები და მე პირდაპირ ძალიან მოკლედ შევეხები, იმიტომ რომ მაქვს ჩემი არგუმენტი, რატომ უნდა შეწყდეს მაგ თემაზე საუბარი. მაგრამ აქვე მინდა შევახსენო საზოგადოებას ამ ცნობილი უადგილო ხუმრობის პარალელურად მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ფინანსთა მინისტრი არწმუნებდა საზოგადოებას, რომ ეკონომიკური ზრდა მაინც იქნება 4%-ზე მეტი, 5%-იც 4%-ზე მეტია. შეცდომაში შეყვანა ძალიან სერიოზული პრობლემა არის ჩვენი საზოგადოებისთვის. ნდობა რწმენა იკარგება. შეცდომაში შეყვანა ფინანსთა მინისტრმა მოსახლეობა ამბობთ? კი, ნამდვილად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის არ იყო მზად. 1.8 დაფიქსირდა ბუკა გასული წლის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი. არა, ის პროგნოზს აკეთებდა, მე უფრო შორსაც წავალ. გიგლა, როდესაც საუბარი, როდესაც ბიუჯეტი იგეგმებოდა, მთავრობის ეკონომიკური გუნდი პრინციპში ვალდებული იყო გაეთვალა ის პროგნოზები და ანალიზებინა ის ვითარება, რომელიც იყო გარე ფაქტორების გათვალისწინებით შექმნილი. დღეს უკვე სავალუტო ფონდი აცხადებს, რომ 2%-იანი ზრდა იქნება. ესეც არის სარისკო განცხადება. ცოტა ხნის წინ გააკეთა და ვიცე-პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი ამას დაეთანხმა, რომ 2%-იანზე იქნება და ანგარიშება. შესაბამისად მოხდება ბიუჯეტის სეკვესტრირება. როგორც არ უნდა დავარქვათ ამას, ბიუჯეტის სეკვესტრირება ქვია ამას. ასევე მე მაინტერესებს ნამდვილად რეალურად მთავრობა ჩამოყალიბდა თუ არა იმაზე, რომელი ელემენტებიდან გავიგეთ განცხადებები იყო, რომ ძირითად ხარჯებს ეს არ შეეხება და იქნება მართლაც რაღაცა კამრების შემოჭერის პოლიტიკა, მაგრამ ახლა სარეცხი საშუალებებით და ჰიგიენური საშუალებებით და სხვა ტიპის ასეთი ელემენტარული და მიზერული ეგრეთ წოდებული კამრების შემოჭერის პოლიტიკით შორს ნამდვილად ვერ წავალ. როდის აპირებს მთავრობა შემოტანას, რამდენი ხანი აპირებს ამაზე ფიქს და როდის იქნება, რა იქნება ის ციფრი, სავარაუდოდ ეს არის რაღაცა 9 მილიარდი
ლარი, რომელიც უნდა ჩამოეჭრას ბიუჯეტს, კარგი იქნება თუ 2%-იანის და იქნება კიდევ ერთხელ ვიძახი, გულწრფელად გამიხარდება თუ 2%-იანის მაგივრად ორნიშნა მაჩვენებელზე გადავალთ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს მოქალაქეებზე დადებითად აისახება, მაგრამ დაუბრუნდები ახლა იმ შეკითხვას. თუ შეიძლება, არა, ბატონი ლევანსაც მივცემ სიტყვას და შემდეგ უნდა გადავიდეთ მარგველაშვილის. კი არა, ანუ იმ თემებზე, რაც რეალურად ხდება ჩვენს თვალწინ და რის მიღმაც სულ სხვა პრობლემები აწუხებს ძალიან ბევრ ჩვენს თანამემამულეს. გისმენთ? უბრალოდ რომ გავაგრძელოთ იგივე თემა, ბიუჯეტის შემცირებაზე თუ სეკვესტრზე, ჯერ ითქვა რომ ეს სეკვესტრი არ არის, ეს ოდენ შემცირება, თუმცა ცოტა ხანში იგივე ბატონმა ხადურმა განაცხადა, რომ არა, ბიუჯეტის შემცირებაც კი არ დაგჭირდება, ისე რომ როგორც ჩანს დღესდღეობით ამასაც არ აპირებენ. რაც შეეხება მაჩვენებლებს და რეიტინგებს და პროგნოზებს, უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ რამოდენიმე დღის წინათ საკრედიტო სარეიტინგო სააგენტომ ფიჩმა გააკეთა განცხადება, სადაც საქართველოს რეიტინგი გაუარესდა და იქ იყო რამოდენიმე პროგნოზი, რომელიც ამ საერთაშორისო რეიტინგია, რეიტინგი არ გაუარესდა. პერსპექტივა და რეიტინგი. კი ბატონო, BB დარჩა იგივე, უბრალოდ პერსპექტივაში გაუარესდა. კი ბატონო, ზუსტები. შევიტანოთ შესწორება, კი ბატონო, პერსპექტივა გაუარესდა, ანუ ის პერსპექტივა, რომელზედაც ბატონი გიგლა ლაპარაკობდა, რომ აი ეს ახალი ინვესტიციები შემოვა და ყველაფერი მეტნაკლებად დალაგებული იქნება. და აგრეთვე ფიჩმა, უკაცრავად ბატონო, მე ხო არ გაწყვეტილა. აგრეთვე ფიჩმა გააკეთა რამოდენიმე პროგნოზი, რომელზედაც რამოდენიმეს უბრალოდ წაგიკითხავთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის ჩემი პროგნოზი, ეს არის ძალიან კეთილსინდისიერი საერთაშორისო ორგანიზაციის პროგნოზი. ეს არის, რომ პირველი 2015 წელს, ანუ წელს, ექსპორტი შემცირდება 20%-ით. მეორე, საგარეო ვალი გაიზრდება მშპ-ს 58%-დან 80%-მდე. მეორე, ანუ ეს მესამე, ეკონომიკური ზრდა შემცირდება 2%-მდე. და ამაზეც, ასე ვთქვათ, მეტნაწილად სკეპტიკურად იყო. ბიუჯეტის დეფიციტი გაიზრდება 3.5%-მდე. მთავრობის ვალი გაიზრდება 53%-ზე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკურ ზრდას ჩვენ არ უნდა მოველოდეთ, ანუ 2%-იანი ეკონომიკური ზრდა საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის. ეს არ არის ის, რიცით შეიძლება გამოვიდნენ იმ ძიმე მდგომარეობიდან, რომელშიც ვართ ყველა ჩვენთაგანი და რომელშიც ვართ არის დღეს საქართველოს მოსახლეობა. აი, ამ მარტივ იმას ნიშნავს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თავარი არის ის, რომ მთავრობამ აღიაროს, რომ ჩვენ დღეს ვართ ძიმე მდგომარეობაში. ეს არის პირველი ნაბიჯი იმისთვის, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. თუ არ ვაღიარებთ და თუ უკაცრავად პასუხია და სირაქლემას პოზაში ვიქნებით და ვიძახებთ, რომ არაფერი არ ხდება, ჩვენ გვაქვს შოკუნიები და არა შოკები. ჩვენ არა გვაქვს კრიზისი და ამიტომ არ გვჭირდება ანტიკრიზისული გეგმა. ის რომ ერთ დღეს ვიძახოთ რომ ჩვენ არა გვჭირდება სეკვესტრი კი არა, შემცირება და მეორე დღეს ვთქვათ რომ შემცირებაც კი არ გვჭირდება. ხო, აქედან ეს გამოსავალი არ არის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეგვიძლია ვილაპარაკოთ ბევრი, უბრალოდ რომ თავრობამ ვილაპარაკოს ბევრი იმაზე რომ ყველაფერი არის карგად, მაგრამ რეალობა არის სხვა. დიდი მადლობა. პასუხი გაეცით და მეტი ამ თემას ვეღარ გავშლით ძალიან ხო. მე არ მინდა ხასიათების ომი დავიწყო, თუმცა შემიძლია EBRD-ის გენერალური დირექტორის ციატა მოვიტანო იმასთან დაკავშირებით, რომ ეხლა სხვათა შორის ტარდება ძალიან დიდი კონფერენცია საქართველოში და მათ შორის საინვესტიციო გარემოს წარმატებულობაზე და საქართველოში განსახორციელებელ პროექტებზე მან ილაპარაკა. ამის გარდა სავალუტო ფონდის დასკვნა, რომ ყველაზე მზარდია ეკონომიკა საქართველოში რეგიონში, საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზით ყველა მეზობელ ქვეყნას უსწრებს. ეკონომიკის ზრდით ჩვენი ქვეყანას ჯობს რეგიონის, ანუ კავკასიის და შავი ზღვის აუზის ყველა სახელმწიფოს. ციტატები არ მაინტერესებს, ნაკლებად მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არ ამშვიდებს მოქალაქეს, ვიზეც ვლაპარაკობთ. ამიტომ შედეგები შეიძლება იყოს ცოტა უფრო გვიან, მაგრამ მოქმედებები დაწყებულია. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, საქართველოს მთავრობის ხელისუფლების ნაბიჯების არის თუ არა სწორი და არის თუ არა სწორი მიმართულების, სწორი ვექტორით. როდესაც ლარი კიდევ დევალვირებს, ბუნებრივია, რომ ეს აუარესებს ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობას და ბუნებრივია ჩვენ კმაყოფილები ამით ვერ ვიქნებით. ბატონო გიგა, სწორედ აქედან გამომდინარე, მე ისევ მინდა რომ დავსო შეკითხვა, რომელიც წეგან აქ დავსვი სტუდიაში.
სწორედ მაშინ, როდესაც ეს პროცესები ხდება ქვეყანაში, რამდენად მართებულად მიგაჩნიათ ისეთი ტიპის შიდა პოლიტიკური დაპირისპირებები ხელისუფლებაში, როგორიც არის სახეზე. მარგველაშვილმა თქვა პირდაპირ საქართველოს არჩეულმა პრეზიდენტმა, რომელიც სხვათა შორის წარადგინა ბიძინა ივანიშვილმა და როგორც ამბობენ და ამბობდნენ მაშინ თქვენი კოალიციის ოპონენტები, რეალურად ივანიშვილი აირჩიეს და არა მარგველაშვილიო. მაგრამ ხომ ამ კაცმა წარადგინა და შემდეგ აი ამ დაპირისპირებას, როდესაც ჩვენ დღეს ვხედავთ, რამდენად მართებულად მიგაჩნიათ, რომ ქვეყანაში ლარის კურსი არის პრობლემა, გაძვირდება ან არ გაძვირდება ტარიფი, ხალხი რაღაც თავის მოთხოვნებს აწყობს, აქციებს და პოლიტიკა მთავარი დავიდა იქამდე უნდა იჯდეს თუ არაავლაბარში მარგველაშვილი. ეს მაინტერესებს. სხვა შორის ინტერაქტივის კითხვა არის ძალიან საინტერესო. მარგველაშვილმა თვითონვე თქვა, რომ ეს რეალურად არ არისო სასახლის თემა, ეს არის ჩემი და ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირება და კითხვაში გამოვიტანეთ ვის მხარეს ხართ, ანუ ამ შემთხვევაში სადაა სიმართლე ივანიშვილის თუ მარგველაშვილის და ჯერჯერობით 20,000-ზე მეტი ზარია ვერ ხედავ კარგად და უმეტესობა ამბობს, რომ მარგველაშვილის. 1/3 2/3-ზე. უფრო მეტი, ხო, ნუ 23,000 ზარია. ნუ და აქედან უმეტესობა ამბობს, რომ პრეზიდენტის მხარეს არის. არ ვიცი ეს რამდენად რეალურია და საბოლოოდ რა იქნება შედეგი, რა სიტყვით? მე ხა ჩემი რიგია. კი ბატონო, ბრძანეთ, როგორც გინდათ, ხელისუფლებასთან მქონდა ეს კი, შეკითხვა. მე მინდა დაკვირდით კიდეც, რომ ძალიან მოკლედ ვიტყვი, მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ჩვენი ქვეყნის იმიჯს. ძალიან ცუდად მოქმედებს იმავე პოტენციურ ინვესტორებზე, მე მინდა გითხრათ, არასერიოზულად გამოვიყურებით უბრალოდ ქვეყანა. ხალხის თვალში ეს ძალიან დიდ აგრესიას იწვევს რეალურად მართლაც და მე მოუწოდე კიდეც და ეხლაც მინდა ვისარგებლო, განცხადებები გაკეთდა, პოზიციები დაფიქსირდა და მე ვთვლი ჩვენი თავისუფალი დემოკრატების პოზიცია, რომ მას მერე, რაც პრეზიდენტი მარგველაშვილი შევიდა იმ სასახლეში, დაიწყო იქ მუშაობა და საქმიანობა, მან იმ სასახლეში უნდა გააგრძელოს ეს საქმიანობა და ეს მუშაობა და უნდა დაასრულოს თავისი ეს პირველი ვადა ყოველ შემთხვევაში, ნამდვილად თქვენ გონიათ, რომ მეორე ვადითაც შეიძლება გახდეს მარგველაშვილი პრეზიდენტი? უფლება აქვს, მე მაგას არა, როგორ გონიათ, რა პროგნოზი შეგიძლიათ, რომ გააკეთოთ? და შესაბამისად დღეს ძალიან საერთოდ ზოგადად უმადური საქმეა პროგნოზების კეთება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ, რომ ის პერიოდი, რაც აქვს მას განსაზღვრული ამ ვადით, უნდა გაატაროს მან სამუშაო და პირდაპირ მიპასუხეთ ჩემს შეკითხვაზე. ფიქრობთ, რომ მეორე შანსი ექნება მარგველაშვილს? ეს მისი გადასაწყვეტია ნამდვილად. არ მპასუხობთ პირდაპირ. კარგი, გავიგე პასუხი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ლევან? აქვს მარგველაშვილის შემდეგი შანსი კიდე? ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ისიც არ ვიცი, მას ექნება თუ არა სურვილი, რომ კონდეს მეორე შანსი. შესაბამისად ამას პროგნოზების კეთებას ნამდვილად არ დავიწყებ. რაც შეეხება უბრალოდ თქვენ ინტერაქტივის კითხვას რო გავცე პასუხი, მე ცალსახად ამ შემთხვევაში მარგველაშვილის მხარესე ვარ და არა იმიტომ რომ თქვა პერსონალურად უფრო მესიმპათიურება ან უფრო არ მესიმპათიურება ან აულაბრის რეზიდენცია უფრო მომწონს ვიდრე ათენველის რეზიდენცია, ძალიან მარტივი საკითხია. გიორგი მარგველაშვილი დღეს არის საქართველოს არჩეული პრეზიდენტი. გასაგებია როგორ აირჩა, გასაგებია რომ ის უფრო დანიშნულია ვიდრე არჩეულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოს მოსახლეობის რაღაცა ნაწილმა მისცა მას ხმა და ის დღეს არის ლეგიტიმური არჩეული პრეზიდენტი საქართველოს მოსახლეობის, მას შორის ჩემი. მოქალაქე ივანიშვილი არის სისტემის გარეთ, ინსტიტუციების გარეთ მდგომი ადამიანი, რომელიც ამკვიდრებს საქართველოში არაფორმალურ მართლობას. შეიძლება ითქვას უკვე დაამკვიდრეთ. ამ ყველაფრის შედეგებს ჩვენ დღეს ყველანი ერთად ვიმკვიდრეთ. ეს არის ის, რომ იმიტომ ხომ არ მოხდა ეს, რომ თავის დროზე ხელისუფლებამ ყოფილმა, რომლის გუნდსაც თქვენ სრულიად გაუფასურა უფლებების თვალსაზრისით პრეზიდენტის ინსტიტუტი, იმიტომ რომ ჭორაობა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ კეთდებოდა ასეთი მოსაზრებები გამოითქმებოდა, რომ სააკაშვილი შესაძლებელია უმიზნებდა პრემიერობას და სრულიად გაუნულა პრეზიდენტს მომავალ საკუთარი უფლებები. მოდით ესე ვთქვათ, რომ პრეზიდენტის უფლებები განულებული არა, მას აქვს
ნუ, ის უფლებები შედარებითია ყველაფერი, მე ვსაუბრობ მეორე წინა ერთი მოდი პრეზიდენტ. გავანებოთ თავი რაც იყო წარსულში, იმიტომ კი არა რომ ამაზე საუბარი არ მინდა, კი ბატონო დაუთმოთ ამას სპეციალური გადაცემა და დიდი სიამოვნებით მოვალ და ვისაუბრებ, მაგრამ დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ აწმოზე, ხო? და აწმო არის ისეთი, რომ იმის გამო, რომ ერთ ჩვენიერ დღეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს გაიღვიძა და აღარ მოეწონა მის მიერვე შერჩეული და შემდეგ საქართველოს მოსახლეობის მიერ არჩეული პრეზიდენტი, ამის გამო თელმა სამთავრობო გუნდმა და პარლამენტის უმრავლესობის დიდმა ნაწილმა დაიწყო ჯვაროსნული ლაშქრობა მის წინააღმდეგ. თვარცები ბატონი ალექსი პეტრიაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თავის დროზე ჯვაროსნული ლაშქრობა თუ თქვენ სიტყვებს გავიმეორებ დაიწყო მარგველაშვილის წინააღმდეგ, მახსოვს თქვენი სტატუსი Facebook-ში. ლაშქრობაში თანამონაწილეობას დამაბრალეს და ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასუსტებს საქართველოში ინსტიტუტებს, ასუსტებს საქართველოში იმას, რასაც ქვია სახელმწიფოებრივი. დიდი მადლობა. ამაშია მთავარი პრობლემა ერთი და მეორე, მე ნამდვილად არ მჯერა, რომ ეხლა არის იმის დრო, რომ ვარჩიოთ, სად უნდა იჯდეს პრეზიდენტი, ვის უნდა ეთქოქოდესავლაბრის რეზიდენცია, მაშინ, როდესაც დღეს კიდევ ერთხელ მო ჩემი ღრმა რწმენით საქართველოში არის საკმაოდ ბევრი ეკონომიკური პრობლემა, კრიმინალური პრობლემა და ინსტიტუციონალური. დიდი მადლობა. ვიდრე ბატონ გიგლას მივცემ სიტყვას, ალექსი პეტრიაშვილისთვის არ დამისვავს სხვა შორის ჩვენი ინტერაქტივის კითხვა. თქვენ ვის მხარეს ხართ ამ დაპირისპირებაში? ეჭვი მაქვს, რომ არა ივანიშვილის, რომელმაც ძალიან მძიმე ბრალდებები კიდევ ერთხელ გამოთქვა თავის ავტორო გადაცემაში ბოლოში. თქვენი მისამართი. პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან მძიმე ბრალდებები არ იყო საერთოდ ცალკე თემაა ეს, მაგრამ ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ. ვის მხარეს ხარ? მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, ნამდვილად მე ვარ ამ თემის დახურვის ძალიან პრინციპული მომთხოვნი მხარდამჭერი, რომ ეს თემა უნდა დაიხუროს თითოეული ჩვენთაგანის სირცხვილია. მე გეუბნებით, აგერ ბატონ გიგლასაც და ბატონ ლევანსაც არანაკლები შეხება აქვს დიპლომატიურ კორპუსთან, საერთაშორისო თანამეგობრობასთან და ძალიან ცუდად ჩანს და გვაქვს ამის ინფორმაციებიც, რომ ეს სერიოზული ქილიკის საგანი სხვაჩვენს ეს სერიოზული ქილიკის და ხუმრობის საგანი გახდა არა მარტო საგარეო მიმართულებით, არამედ შიგნით ქვეყანაშიც, ხო? მოდით გიგლა აგულაშვილს დავუსვავ კითხვას, თქვენ ვის მხარეს ხართ ამ დაპირისპირებაში, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტმა უწოდა, რომ ეს არის სწორედ ივანიშვილის და ჩემი დაპირისპირება. პირდაპირ უნდა მიპასუხოთ და მერე განმარტეთ, რასაც გულისხმობ. მარგველაშვილის თუ ივანიშვილის? სად დგას სიმართლე თქვენთვის? ასე ვერ გიპასუხებთ. რატომ? იმიტომ რომ მე პირდაპირ არის შეკითხვა დასმული. არა, შეკითხვა კი არის დასმული პირდაპირ, საკმაოდ პირდაპირ და გულღიათ, მაგრამ მე არ მაქვს შესაძლებლობა გაგცეთ პასუხი, რადგან არ ფიქრობ, რომ ან ერთ მხარეს უნდა ვიყო, ან მეორე მხარეს უნდა ვიყო. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ტიპის გადაწყვეტილება, რომელზეც ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, ხო, პირველ რიგში მოითხოვს, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავსვათ წერტილი. თქვენც ასე ფიქრობთ, რომ უნდა დამთავრდეს ამაზე საუბარი, თუ ფიქრობთ, რომ არ სჭირდება ამდენი კვადრატული მეტრი, როგორც ივანიშვილმა ბრძანა პრეზიდენტს და იგი უნდა გადავიდეს მაინც და მაინც ათონელის რეზიდენციაში? იცით რა არის, საბოლოოდ გამსჯელი, ხა მე ამ ურჩევლს გაცილებით მეტ პატივს ვცემ, რომ არ ვილაპარაკო იმაზე, რომ პრეზიდენტი ავირჩიეთ თუ დავნიშნეთ. მე ვიცი, რომ ამ ურჩეველმა ის აირჩია, ის არის ლეგიტიმურად არჩეული პრეზიდენტი. ანუ ივანიშვილის გამო არ არჩეულა ის პრეზიდენტად. გავლენებს საარჩევნო პროცესში ყველანი ვახდენთ მეტნაკლებად, მაგრამ ქართველმა ხალხმა არჩევანი გააკეთა მარგველაშვილის სასარგებლოდ და ის დღეს პრეზიდენტია. შესაბამისად, ინსტიტუტების პატივისცემა გულისხმობს ზუსტად იმას, რომ მე რაც შეიძლება ცოტა ვილაპარაკო ეხლა ამ თემაზე, ამ კონტექსში და ამავე დროს გულისხმობს იმასაც, რომ ადამიანები პოლიტიკური თანამდებობის პირები პასუხს აგებენ თავისი ქცევებით ამ მრჩევლის წინაშე. თქვენ კითხვა დასვით, რომ ექნება თუ არა შანსი მარგველაშვილს. ექნება? თუ კი ამ მრჩეველი მიიჩნევს, რომ მისი მოქმედება სწორი იყო თავის დროზე, როცა ის ამბობდა, რომ არა, მე ამას არ გავაკეთებ და შემდეგ თუ ამ მრჩეველი შეაფასებს, რომ და შემდეგ ეს გააკეთა. ამ მრჩევლის გადასაწყვეტია, მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე
ინსტიტუტების პატივისცემის კონტექსტში ამ თემებზე რაც შეიძლება ცოტა უნდა ვილაპარაკოთ და მინდა გითხრათ რომ პრაქტიკულად ეს არის პირველი კომენტარი და ალბათ უკანასკნელი რომელიც ამ თემაზე მე გამგეთებია. კარგით, მოდით შემდეგ კითხვას დავსვა, ვიდრე ჩვენ რეკლამის დრო გვექნება, ვინ მართავს დღეს რეალურად ქვეყანას? ისევ ალექსი პეტრიაშვილისგან დავიწყებ, ბატონ ლევანისგან და შემდეგ თქვენი პასუხი. რეალურად ვინ არის ქვეყნის მმართველი? მესმის რომ ხელისუფლების წარმომადგენლისთვის ძალიან რთულია ეხა პირდაპირ აი იმ თუნდაც იმ ინტერაქტივის შეკითხვაზე პასუხის გაცემა, მაგრამ ვინ მართავს დღეს რეალურად ქვეყანას? ძალიან მარტივია პასუხი, ბიძინა ივანიშვილი, რა თქმა უნდა. ხელისუფლება ვერ მართავს დღეს, მე მინდა გითხრათ, უშუალოდ ვისაც ევალება მართვა, ძალიან აშკარად, ძალიან ცხადია ის, ვისაც დღეს მთავრობის მეთაურის პოზიცია უკავია, ის ვერ მართავს. ბიძინა ივანიშვილი კიდევ უფრო აქტიურად, ინტენსიურად და ღიად პრინციპში აკეთებს კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით და ბუნებრივია ეს მისი უფლება, რა თქმა უნდა და ერთმანეთს არ კონდეს ვინმე ამის უფლება ქვეყანაში, მაგრამ ძალიან ცხადია და ცხადია უკვე რომ სულ უფრო მეტად აქტიურად ერთვება ბიძინა ივანიშვილი კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაში. ცოტა ხნის წინ და არაერთხელ ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა განვაცხადეთ და მე ეხლა კიდევ ერთხელ მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, ნამდვილად ჯობია ქვეყნისთვის დავასრულოთ არაფორმალური მმართველობა და ბიძინა ივანიშვილმა დაიკავოს მთავრობის მეთაურის პოზიცია და გაუძღვეს მთავრობის საქმიანობას იქითკენ რომ ამ პრობლემიდან ბევრი რამისთვის საზოგადოების სიმშვიდისთვის მინდა გითხრათ პასუხისმგებლობის აღების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ ბიძინა ივანიშვილმა კონკრეტულად მთავრობის უშუალო საქმიანობაზე აიღოს პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს მინდა გითხრათ რომ უცხოელ ინვესტორებსაც კონდეთ კონკრეტული ადრესატი, ყავდეთ კონკრეტული ადრესატი ვისთანაც ისაუბრებენ, არავისთვის დღეს საიდუმლო არ არის რეალურად რომ ბიძინა ივანიშვილი წყვიტავს ძალიან ბევრ და ძალიან კონკრეტულ საკითხებს და ამიტომაც უმჯობესი იქნება რომ ის ჩაუდგეს მთავრობა სათავეში ნამდვილად და ანუ თქვენ დაუჭერთ ამას მხარს თავისუფალი დემოკრატები? არა, ჩვენ ოპოზიცია ვარ და ამას მხარს არ დაუჭერთ ბუნებრივია. უბრალოდ სრული. მაგრამ მე ჩემი რჩევა იქნებოდა მე ვიყავი ერთ-ერთი მათ შორის, რომელიც ყველაზე აქტიურად საუბრობდი ბიძინა ივანიშვილთან, როდესაც ის იყო პრემიერ-მინისტრი და ის ალბათ ამასაც ნამდვილად კარგად გაიხსენებს, რომელსაც ვცდილობდი რომ დამერწმუნებინა რომ ის არ წასულიყო ამ ესე ვთქვათ 4 წლიან საარჩევნო ვადის. ჩვენი რეკლამა მოახლოვდება, მანამდე მაშინ ბატონებას არ დავსვა კითხვას უბრალოდ გიგოს. უმჯობესი იქნება თუ კი ის დაბრუნდება, წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ის ასე მაინც არ ფიქრობს, მე ვფიქრობ რომ რეალურად მომწიფებულია მართლაც სიტუაცია იმისათვის, რომ მთავრობის ახალი შემადგენლობა გამოცხადდეს, ვინაიდან დღეს ჩვენ ხედავთ რომ ნელ-ნელა მიდის ეს პროცესი იქითკენ, მე დათო შავლეაშვილს უსურვებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, გჯერათ რომ ავადმყოფობის გამო გადადგა, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული პრობლემები იყო ამ სფეროში, ძალიან სერიოზული შეკითხვები ჰქონდა თვითონ მის შემცვლელსაც, დღეს უკვე ის აღარ საუბრობს და მიდგომები უნდა შეიცვალოსო, მიდგომების შეცვლა მე ვიცი, როდესაც 42 მილიონი თუ 43 მილიონი ტენდერიდან იკარგება, მიდგომა ნამდვილად უნდა შეიცვალოს და ტონალობაც ხელისუფლების და დაინტერესებაც ბიძინა ივანიშვილმაც განაცხადა, რომ ნეპოტიზმთან და კორუფციულ სქემებთან მიმართებაში გააკეთებს მოკვლევას და მოიძიებს ამ საკითხებს, მაგრამ ჩვენ დღეს რეალურად დიდი მადლობა. რეკლამის დროა ეთერში, რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და უკვე შემდეგი ბლოკიდან შემოგვიერთდებიან კახეთის ყოფილი და მოქმედი გუბერნატორებიც, თუმცა რეკლამის შემდეგ მე იგივე შეკითხვა უნდა დაუსვა ბატონ გიგლასაც და ბატონ ლევან თაყრიშვილსაც. ეხლა რაც თქვა თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთმა ლიდერმა, რომ აუცილებელია ქვეყანას სჭირდება, რომ ივანიშვილი დაბრუნდეს პრემიერად. ამაზე თქვენი პასუხი რეკლამის შემდეგ.
მაშასე პირდაპირ ეთერშია კვლავ რეაქცია განვაგრძობთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ალექსი პეტრიაშვილმა რეკლამამდე გამოთქვა ასეთი მოსაზრება რომ უმჯობესია დაუბრუნდეს პოლიტიკას ბიძინა ივანიშვილი როგორც პრემიერის რანგში თუმცა ხმას არ მიუცემ და მხარს არ დაუჭერთო უფრო სწორედ რა სიტყვით თქვენ ბატონო გიგო მართლა არის ამის შანსი განიხილავთ თუ არა ერთი პერიოდი ქართულ ოცნებაში მე რამდენადაც ვიცი იყვნენ ინიციატორები რომ მოწოდებებით გამოსულიყვნენ რომ ივანიშვილი უკან მობრუნებულიყო ხელისუფლებაში როდესაც ის ტოვებდა იმ თანამდებობას, რომელიც მას ჰქონდა, ეკავა ანუ პრემიერის თანამდებობას როცა ტოვებდა, ჩვენ ამ შემთხვევაში მემხედველობაში მაქვს რესპუბლიკური პარტია, წინააღმდეგი ვიყავით ამისი და არც დაგვიმალავს ჩვენი პოზიცია, თუმცა ეხლა მისი ამ რანგში მობრუნების შესაძლებლობას თეორიულადაც კი თუ განვიხილავთ, რა თქმა უნდა, თეორიული შანსები არსებობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაღალი ალბათობა ამისი პრაქტიკულად არ არსებობს. მაგრამ თუ თქვენი ოპონენტები, აი მაგალითად ალექსი პეტრიაშვილი ამბობდა, ბატონი ლევან თარხნიშვილი ამბობდა, რომ რეალურად ქვეყანას მართავს ივანიშვილი, თუ კი ეს ასეა. არის პირველ რიგში ეს ასე? გავაგრძელოთ საუბარი ამ თემაზე. რას ნიშნავს ქვეყნის მართვა? ხელისუფლების რომელ შტოს მართავს? სასამართლო ხელისუფლებას მართავს, პარლამენტს მართავს, დაუშვათ კანონებს ივანიშვილი იღებს, დაუშვათ აღმასრულებელი ხელისუფლების ყოველ ნაბიჯში არის. იცით რა არის? მოდი რეალურად შევაფასოთ ეს. შეხედულებები აქ მეტია მის როლზე, მის ჩართულობაზე, მის ფუნქციებზე, ვიდრე ეს არის რეალობა. ის ამბობს კიდეც, რამდენადაც მე ვარ ინფორმირებული, მომისმენია რამდენჯერმე ინტერვიუში, რომ დაუშვათ გარკვეული კონსულტაციები ცალკეულ შემთხვევებში ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით აქვს, მაგრამ როცა კრიტიკას გამოთქვავს დაუშვათ გარკვეულ საკითხებზე, აქ ჩანს, რომ ეს საკითხები არ შეიძლება ყოფილიყო შეთანხმებული და მთავრობის მიერ რაღაც ნაბიჯებს, რომელიც დაუშვათ იგივე ნეპოტიზმზე იყო ლაპარაკი, ხო, თქვენ სახსენეთ, რომ ისიც იყო კრიტიკულად განწყობილი პრემიერთან დაკავშირებით გახსოვთ, როგორი კრიტიკული იყო და ძალიან მკაცრი იყო ამ შეფასებებში. მოლოდინი მქონდა რომ ნეპოტიზმის ელემენტები სადაც რეალურად იყო, იქ მოხდებოდა და კიდევ ერთხელ განაცხადა იქ მოხდებოდა რეალურად, მაგრამ რაღაც ასე არ არის, ასე არ არის. ბოლო იმ გადაცემიდან რომელიც თქვენ ახსენეთ, რაღაც განსხვავებული ასე ვთქვათ განმარტება მოვისმინეთ ნეპოტიზმის მაია ფანჯიკიძის თანამდებობის დატოვებასთან დაკავშირებით, მან გამოავლინა ნეპოტიზმიო, მაგრამ ალბათ სხვა რაღაცას გულისხმობდა, ჯერ არ ჩაგვიანალიზებია ეს ჩვენ ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ნეპოტიზმის ელემენტები ნამდვილად არ იყო. იქ სადაც იყო და სადაც არის, იქ ჯერ არაფერი დაგვარი არ გამომჟღავნებულა, თუმცა თუ ის კარგი ფორმატით მივდიოდით, მაგრამ მომიტევეთ რომ არ არის პრობლემა. ჩვენ შესვენების დროს აღვნიშნეთ, რომ ასე მშვიდად არ გვისაუბრია ამ სტუდიაში. მაგალითად საჭირო არის, როდესაც ისეთი პროცესები ხდება, რაც ხდება. ინდივიდუალურად უნდა განვიხილოთ თითოეული კონკრეტული შემთხვევა ხოლმე და მაგალითად ბიძინა ივანიშვილი თქვენზე ერთი წუთით მან თქვა, ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ როდესაც ალასანი ყველაზე კოალიციაზე, როდესაც ალასანია დაუპირისპირდა მას, არავინ აღმოჩნდა უმრავლესობიდან არც ერთი წარმომადგენელი, რომელიც დაუჭერდა მხარს ბიძინა ივანიშვილს. მან თქვა ესე ზუსტად სიტყვით. და თავისუფალმა დემოკრატებმა ყველამ დაუჭირაო მხარი ირაკლი ალასანიას. დიახ, და თავისუფალმა დემოკრატებმა ყველამ დაუჭირაო. ანუ რატომ არ უჭერთ მხარს, რატომ არ აძლიერებთ მის პოზიციებს და ლევან თარხნიშვილთან? არა, ერთ ნეპოტიზმზე ლაპარაკობდი და ლაპარაკობთ იმაზე, ადამიანი მართავს თუ არ მართავს ხო და ამ კონტექსტში თქვა მან რომ როდესაც აი იგივე ალასანიას მხრიდან ჩემს მიმართ მოდის რაღაც ბრალდებებიო არც ერთი ჩემი თანაგუნდელი არ აღმოჩნდა ჩემდა გასაკვირა და ეს სამწუხაროდ ახლა არ მაქვს საშუალება რომ გაჩვენოთ მაგრამ Facebook-ზე მახსოვს რომ ადამიანებმა დადეს ვიდეო ფაილი და ამონაწერი და მიანიშნეს თინა ხიდაშელის გამომაზე კომენტარზე კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ეხლა ამის საშუალება არ არის რომ ეს გაჩვენოთ, თუმცა მთლად ზუსტი ასეთი შეფასება ვერ იქნებოდა, მაგრამ მოდი დაუბრუნდები ისევ ჩართულობას ნეპოტიზმს რაღაც. ბოლო პერიოდში თუ გახსოვთ ეხლა აი მაგალითად საერთაშორისო გამჭვირვალობამ გამოაქვეყნა მთელი სია რაღაცა. მე მგონი სამწუხაროა ჩემთვის რომ ამ ორგანიზაციას ამ ტიპის დასკვნების გამოქვეყნებისას რაღაც სიყვითლე შეეპარასავით, იმიტომ რომ იქ რა სიაც არის გამოქვეყნებული, არა აბსოლუტურად წარმოუდგენელი შეფასებები, აბსოლუტურად წარმოუდგენელი დასკვნებია, მათ შორის ერთ-ერთი იქ დასახელებული არის ჩვენი პარტიის წევრი ახალგაზრდული მოძრაობიდან წლების განმავლობაში რესპუბლიკა
რესპუბლიკელი ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომელიც რატომღაც მიჩნეულია იმის გამო, რომ მამამიში თურმე მუშაობდა ატუში, რაც ჩემთვის სიურპრიზი იყო. იცით რა არის? დასკვნების გაკეთებისას არა აქვს ადგილი დღეს მთავრობაში. შეუძლებელია რომ იმ ტიპის სახელმწიფოში, როგორი ტიპის სახელმწიფოში ჩვენ ცხოვრობთ, იყოს ნულოვანი ინდექსი ნეპოტიზმისა, ნულოვანი ინდექსი კორუფციისა და შესაბამისად, როდესაც ჩვენ გვესმის ნეპოტიზმის გამოვლენების შესახებ და ამ ადამიანების გათავისუფლების შესახებ, როცა გვესმის, რომ ვიღაც დააკავეს ქრთამის აღებისთვის მაგალითად და ასე შემდეგ, ეს იმას ნიშნავს, რომ ბუნებრივია არსებობს, მაგრამ საქმე რაშია, იცით? პრობლემა როდის დგება ქვეყანაში, როდესაც არის სისტემური და თუ ეს სისტემური არ არის, მაშინ ინდივიდუალური გამოვლენების განზოგადებისგან თავი უნდა შევიკავოთ. კი ბატონო, თქვენ რა სიტყვით ბატონო ლევან? ნეპოტიზმი არის თუ არა დღეს ხელისუფლებაში? დღეს ნეპოტიზმიც არის და არაფორმალური მმართველობა. ანუ ჩვენ მივიღეთ რაღაც საოცარი შეხამება, ტრიუმვირატი, ერთი მხრივ ნეპოტიზმი, მეორე მხრივ არაფორმალური მმართველობა და მესამე მხრივ კორუფციის. რაც შეეხება სისტემურობას, არასისტემურობას, დავესესხები იგივე ბატონ გიგლას მიერ გაკრიტიკებულ საერთაშორისო გამჭვირვალობას, რომელმაც გამოაქვეყნა კიდევ ერთი ანგარიში, სადაც საუბარია როგორც მინიმუმ 38 თანამდებობის პირზე. მათ შორის არის პრემიერ-მინისტრი, რამოდენიმე მინისტრი, მაიაცკიტიშვილი. დიახ, მაიაცკიტიშვილი. მე ხო არ გაწყვეტინებთ. არა. თუ მივდივართ ამ რეჟიმში, დავიდეთ. თუ არა და მაშინ მე შეგაწყვეტინებთ და დაუბრუნდეთ ტრადიციულ ეთერს. ეგეთ შემიძლია ბატონ გიგლას შემიძლია დაგარწმუნოთ, აი ქალბატონ ინგას უნახია ესეთი ეთერიც. ეს წაუყვანია კიდეც ესეთი ეთერი. დიახ. არა. იმედია, ხო? კარგი. დიახ. რაც შეეხება, ესე ფაქტობრივად ეს ანალიზი გვაჩვენებს ერთ მარტივ რაღაცას. უმაღლეს თანამდებობებზე დღესდღეობით ადამიანები ინიშნებიან მხოლოდ ერთი ნიშნით. ეს არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ პირადი ერთგულება და მისდამი ლოიალობა. ყველა ეს ადამიანები, რომელიც რაღაცა სახით შეეწინააღმდეგა მას, არ გაამართლა მისი იმედები ბრჭყალებში, უკვე დატოვა ან უახლოეს მომავალში დარწმუნებული ვარ დატოვებს თანამდებობებს. დღესდღეობით მივიღეთ ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ ქართულში, რომელიც იყო მისი პირადი დაცვა. გარდა მინისტრებისა, დღესდღეობით ქართულს და დაცვის წამის სუსის უფროსის თანამდებობაზე არის სახელმწიფო დაცვის თანამდებობაზე. ანუ ფაქტიურად მივიღეთ, რომ ზედარგოლი თლიანად არის დაკომპლექტებული ადამიანებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომლებიც ერთადერთი გამაერთიანებელი ნიშანი არის ის, რომ ისინი არიან ერთგულები და ლოიალობები ბიძინა ივანიშვილების მიმართ. ჩამოვიდეთ უკაცრავად. ჩამოვიდეთ ცოტა ქვევით უკვე კახეთის მაგალითზე უნდა ვისაუბროთ, არის თუ არა ეს ასე და რამდენიმე წუთში ჩვენ მოусმენთ კახეთის ყოფილ და ამჟამინდელ გუბერნატორებს და ვიდრე კიდევ ერთ კითხვას დავსვავ, ეხლა მომაწოდა ჩემმა პროდიუსერმა შალვა ნათელაშვილის განცხადება, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყო, ის ამბობს ასეთ რამეს, ჩემი გამოსვლა რეაქციის ეთერში დღეს ჩაიშალა, ივანიშვილის საოცარი დემოკრატია ძალაშია, მისი ოცნებისთვის ადვილი და მომგებიანია ედებატოს ნაციონალებს, პრინციპით ხან ერთი ვიქნებით, ხან მეორე, მთავარია შალვა არ მოვიდეს. მაგრამ ხალხი ასე არ ფიქრობს, რასაც მალე ნახავენ. მე შევდივარ ინგა გრიგოლიას და მის სარედაქციო ჯგუფის მდგომარეობაში, მართლაც ღირსეულად უძლებენ ისინი უდიდეს ზეწოლას, უდიდეს ბოდიშს უხდი ტელემაყურებელთა მრავალმილიონიან აუდიტორიას. ეს შალვა ნათელაშვილის განცხადება ერთ სიტყვი უბრალოდ ბატონო შალვა თქვენ იცით შესანიშნავად რომ ეს მოხდა მხოლოდ ტექნიკური პრობლემის გამო რომ ვერ შედგა თქვენი ჩართვა დღეს პირდაპირ ეთერში თორე სხვა შემთხვევაში თქვენ ყოველთვის ჩემი სასურველი და მართავთ ბიძინა ივანიშვილი და ამიტომ არ ჩართეთ ნათელაშვილი. მე არ მართავს აი ასე მართავს ბიძინა ივანიშვილი და ეს ალბათ პირველ რიგში დაადასტურა ბატონი ვოლსკის განცხადებამ და ქართული ოცნების პრეტენზიებმა რამდენიმე კვირის წინ ჩვენს მიმართ გამოთქვეს. უბრალოდ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ბატონ შალვას ეჭვი რომ არ შეეპაროს, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს მხოლოდ ტექნიკური პრობლემის გამო მოხდა, თქვენ იცით მე ყოველთვის სიამოვნები დაგითმოთ პირდაპირ ეთერს, აირჩიეთ ეთერი და რომ გამოვალ, გნებავთ კვირას, გნებავთ შემდეგ პარასკევს, თქვენ იქნებით რა თქმა უნდა ჩვენი სტუმარი, ბოდიში კიდევ ერთხელ ტექნიკური პრობლემისთვის და ერთი კითხვა უნდა დავსვა კიდევ, თუ შეიძლება კაბელების საქმე, რომელიც
რომელიც გახდა რეალურად საბოლოო მიზეზი ალასანიას თავისუფალი დემოკრატების გასვლისა კოალიციიდან. რა სიტყვით ამაზე? გავრცელებული ინფორმაციით სოსო ბარათაშვილი ადვოკატი ამბობს, ასაჯაროებს ფაქტს, რომ ფინანსთა სამინისტრომ საქართველოს მთავრობის ხდომაზე, ანუ როცა ჩვენ ვამბობთ, ვინ მართავს ქვეყანას და არის თუ არა ეს ასე. მთავრობის ხდომაზე 26 დეკემბერს მომზადებული ხელშეკრულება გაიტანა, რომელიც თავდაცვის სამინისტროსთვის ახალი კომუნიკაციების მშენებლობისთვის თანხის გამოყოფას გულისხმობდა. თანხის გამოყოფის აუცილებლობა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განკარგულებაზე ხელმოწერი დაადასტურა. მე მინდა გიგო აგულოშვილს დაუსვა კითხვა. საქმე, რომლის გამოც 5 ადამიანი არის ეხლა პატიმრობაში და ხელშეკრულება, როგორც ამბობს მათი ადვოკატი, არის ხელმოწერილი ირაკლი ღარიბაშვილის მიერ. რა სიტყვით ამაზე? რა ხდება? ისინი ამბობენ, რომ ეს ბატონო არაფერი არ შემიძლია თქვა გარდა იმისი, რაც თქვენ წაიკითხეთ, რომ მეც წავიკითხე ეს, თუმცა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მე საქმის დეტალებს არ ვიცნობ. საქმესთან მაქვს ერთადერთი შეხება ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, რომ მე მაგალითად რამდენიმე ადამიანთან ერთად როგორც პარლამენტის წევრმა ხელი მოვაწერე შუამდგომლობას, რომლის მიხედვითაც ეხლაც ვფიქრობ და მიმაჩნია, რომ აუცილებლად არ მივიჩნევდი და არ მივიჩნევ ახვითის ღონისძიებად საპატიმრო ღონისძიების გამოყენებას. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არ შეიძლება ეს ადამიანები იყვნენ პატიმრობაში? არა, შეიძლება, არ შეიძლება. მე გამოვხატე ჩემი აზრი, რომ ვფიქრობ ეხლაც ამას ფიქრობ სხვათა შორის, თუმცა სასამართლომ ეს არ დააკმაყოფილა, ასევე სასამართლოს კომპეტენცია და პრეროგატივაა ამ ტიპის საკითხების გადაწყვეტა მხარეების მოსაზრებების მოსმენის შემდეგ. მე გამიჭირდება ზუსტი შეფასება მივცე ერთის მხრივ უდანაშაულობის პრეზუმპციიდან გამომდინარე და მეორე იქიდან გამომდინარე, რომ დეტალებს არ ვიცნობ საქმისას. ანუ აი რაზეც არის ლაპარაკი, რომ პრემიერის განკარგულება, ხელის მოწერა, რამდენად უკავშირდება ბრალდების კონტექსტს, ან რამდენად შეიძლება უკავშირდეს, მე არ ვიცი, ამიტომ ამის შეფასებელი ვერ ვიქნები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არგუმენტი ან კონტრარგუმენტი დაცვის მხრიდან არ უნდა იქნას შეფასებული სასამართლოზე ღია საჯარო განხილვის პროცესში და თუ არ ვწდები, პროცესი მალე უნდა განახლდეს, ხო? კი ბატონო, ბატონი ალექსი და დავასრულებთ ლევანთან დავსვავ კიდევ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ გიგლას და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ხელი მოაწერა იმ შუამდგომლობას, რომელიც მართლაც არავით არის აუცილებლობა იმისა არ იყო, რომ ეს 5 ადამიანი ყოფილიყო დაპატიმრებული ჯერ ერთ-ერთი პირველ რიგში ეს იყო მიმართული ირაკლი ალასანიას წინააღმდეგ და მისი პოლიტიკური საქმიანობის, მაგრამ მე მინდა ხა იმ კონკრეტულ დეტალს შევეხო, ბუნებრივია ვინგა რა თქმა უნდა ეს ეხებოდა 6 მილიონ ლარს, ეხებოდა ეს თანხა ძალიან სერიოზული თანხა, ეს გაცილებით უფრო ნაკლები თანხებით, ნაკლები მნიშვნელობის სხვა პროექტებს გულისხმობ, გამოდის მთავრობის ხდომაზე განიხილება, ბუნებრივია ეს მზადდება შესაბამისი პროცედურებით, ფინანსთა სამინისტრო არის ამ შემთხვევაში წარმდგენი და სხვა შემთხვევებში, როდესაც ასე არ არის და უფრო ნაკლებ თანხას ეხება კონკრეტულად ვიზირებების გარეშე არც ერთი ასეთი ტიპის და ასეთი მასშტაბის მით უმეტეს საკითხი არ წყდება, ეს დავიზირებულია მთავრობის მიერ. ეს მან მოაწერა ხელი, თუ ეს იყო ვიზირებული, თუ ფინანსთა სამინისტროს ჩართულობა იყო, პრემიერ-მინისტრის ჩართულობა იყო და ასე შემდეგ. ეს იყო ერთ მნიშვნელოვნად მის წინააღმდეგ ირაკლი ალასანიას და თავისუფალი დემოკრატების წინააღმდეგ აგორებული კამპანია მცდელობა იმისა, რომ ძევლების საყვანით მოხდებოდა რეალურად მათი მხრიდან რაიმე აღიარებითი ჩვენების მიცემა, იმიტომ რომ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ინგა პროკურორმა თავად ღია ეთერში განაცხადა, რომ მოტივი დადგენილი არ არის და ეს მოტივი დადგენილი ვერც იქნება, იმიტომ რომ დანაშაული არ არის, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არც ერთს იმ თანხასთან შემხებლობა არავითარი არ ჰქონდათ და ვერც ეკნება ვერავის იმ თანხასთან შემხებლობა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩარიცხული იმ კომპანიის ანგარიშზე, ეს არის საბანკო გარანტია, რომელიც სამუშაოების დასრულების შემდეგ და მიღება ჩაბარების აქტის შემდეგ გახდება ამ კომპანიის საკუთრება. ამ ხალხს ეს ფული არ მიუღია იმ კომპანიას, ბუნებრივია ამ ადამიანებს, სამხედროებს და სხვა ადამიანებს არავითარი შეხება ამ თანხებთან არ ჰქონდა და სხვა აქ დასკვნის გაკეთება არ შეიძლება, ძალიან შეცდომა იყო, ძალიან სერიოზული
ძალიან დიდი უსამართლობა იყო ამ ადამიანების მიმართ, რომლებიც ესე ვაშკაცურად და ღირსეულად არიან, ძალიან ცოტა დრო დარჩა ამისათვის, რომ ისინი იქ იყვნენ. მე დიდი იმედი მაქვს სასამართლოს დამოუკიდებლობის, ძალიან დიდი იმედი მაქვს მათი პრინციპულობის და მათი გადაწყვეტილების მიღების. გისმენთ ბატონო ლევან და დაასრულებს გიგო აგულაშვილი. დაასწრაფად ვიტყვი, ეს საქმე ძალიან ნიშანდობლივი და სახასიათოა რამოდენიმე ნიშნით. პირველი ეს არის ცალსახად პოლიტიკურად მოტივირებული საქმე. რატო? იმიტომ, როგორც ბატონო ალექსიმ განაცხადა, დავეთანხმები აბსოლუტურად, რომ მისი წინაპირობა და ამოსავალი წერტილი იყო ირაკლი ალასანიას და თავისუფალი დემოკრატების პოლიტიკური საქმიანობა. და სწორედ აქედან ამოსული იპოვეს ეს საქმე, რომელიც მათი აზრით იყო ბჭყალებში რო ვთქვათ, მორწყვლადი იმისთვის, რომ მიემართათ ის თავისუფალი დემოკრატების წინააღმდეგ. დაახლოებით იგივე სიტუაცია გვაქვს ჩვენ ნებისმიერი საქმეების მიმართ, რომელიც დღესდღეობით მიმდინარეობს, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მიმართ და ეს დადასტურებულია არაერთი განცხადებით, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ისევე გადაწყვეტილებებს, რომელიც მიღებული აქვს იგივე საბერძნეთის სასამართლოს, იგივე საფრანგეთის სასამართლოს და თუნდაც იგივე ინტერპოლის გადაწყვეტილება. ანუ თქვენ საუბრობთ ბოლო ნიუსი, რაც იყო დღევანდელი საბერძნეთის სასამართლოს და ახალაიასთან დაკავშირებით, ადეიშვილის ამოღება ინტერპოლიდან და ასე შემდეგ. დიახ. და მრავალ განცხადებებზე, რომელიც მიღებული აქვს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს. ეს ერთი. მეორე, ეს საქმე აჩვენებს იმას, თუ რაოდენ ჩახედულია ბიძინა ივანიშვილი დღევანდელ საქმიანობაში. მე გაგახსენებთ, რომ ის დეტალურად განიხილავდა საქმეს, რომელიც იყო პროკურატურაში და რომელსაც უკაცრავად და ედო გრიფი საიდუმლოება. საიდან უნდა ქონოდა ინფორმაცია მოქალაქე ბიძინა ივანიშვილს, თუ ის არ არის ჩახედული ყოველდღიურ საქმიანობაში და თუ არა აქვს მას ხელმისაწვდომა ასეთი ტიპის საფუძებზე და მესამე, რაც შეეხება კიდევ ერთხელ დავეთანხმები ბატონი ალექსის, რომ ეს საქმე არის იმაშიც ნიშანდობლივი, რომ ძევლის აყვანა, მისი დაწუსაღება და შემდეგ ზეწოლის გზით მისგან სასურველ ადამიანზე ჩვენების მიცემა, ეს გახდა დღევანდელი პროკურატურის ერთ-ერთი ნიშანი და საფირმო ნიშანი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ბატონ გიგო, ტყუილად გეღიმებათ, გასაგებია რომ თქვენ ისაუბრებთ 9 წელიწადზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვლაპარაკობთ დღევანდელ დღეზე. მე უნდა დამესვა კითხვა ეხლა. მე უნდა დამესვა ეხლა სწორედ კითხვა, ხდებოდა თუ არ ხდებოდა თქო ეს ყველაფერი, ეხლა რასაც თქვენ ბრალდებად უყენებთ წინა 9 წლის განმავლობაში, მაგრამ ბატონ გიგოს ისე გაეღიმა ალბათ ის თავის მოსაზრებას. როდესაც ვისაუბრებთ წარსულზე, დიდი სიამოვნებით ვისაუბრებ ამაზე, მათ შორის შეცდომებზე, იმ მიმართულებით, რაც პროკურატურაშიც მოხდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს ვლაპარაკობთ დღევანდელ დღეზე და დღეს ვლაპარაკობთ იმ საქმეზე, რომელიც ერთი არის ცალსახად პოლიტიკურად მოტივირებული, მეორე კონკრეტული ადამიანები ზიან ციხეში მძევლებად იმისთვის, რომ მისცეს კონკრეტული ჩვენება, რომელიც სჭირდება პროკურატურას და მესამე, რაც ასევე ნიშანდობლივია, ბიძინა ივანიშვილს, მოქალაქე ბიძინა ივანიშვილს გააჩნია ამ საქმეზე დეტალური ინფორმაცია. მადლობა. დიდი მადლობა და ბატონ გიგო, უნდა დავასრულოთ ეს ბლოკი და პირდაპირ ეთერში გიორგი ღვინიაშვილი და ირაკლი შიოლაშვილი შემოვლენ, გისმენთ. ნამდვილად არ ვაპირებ. დიახ. ნამდვილად არ ვაპირებ, რომ ვილაპარაკო წარსულზე, წარსულთან დაკავშირებით, რომელთან დაკავშირებითაც სამწუხაროდ, თქვენ და სამწუხაროდ მინდა ვთქვა, ვერ მოახერხეთ კათარზისი და ვერ მოახერხეთ მართლა რებრენდინგი რის სიფსტელობას თავისაზე ქონდათ, არ ვაპირებ ამაზე ლაპარაკს, ხალხმა ეს ძალიან კარგად იცის, მაყურებელმა იცის, როგორი იყავით, როგორი პროკურატურა გქონდათ და იმასაც ხედავთ დაუშვათ. მე მინდა ბუკას მიმართო, ალექსის მიმართო, რომ თქვენი იმედი საფუძვლიანია სასამართლოსთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი რომ სადღაც იმ გარემოში, იმ სივრცეში ხდებოდეს, დახურულ სივრცეში, შეიძლება და გამეზიარებინა გამოთქმული მოსაზრებები მეც, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ღია სივრცეში, თქვენი აშკარა მონაწილეობით და არა მხოლოდ თქვენი მონაწილეობით, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელთა მონაწილეობით და ასეთ შემთხვევაში ლაპარაკი სამართლებრივი სივრციდან გადატანა პროცესის პოლიტიკურ ჩარჩოში და დევნაზე ლაპარაკი მე გადაჭარბებულად მიმაჩნია. მე მაგალითად ერთს ვიტყვი მხოლოდ რომ მაშინაც ვფიქრობდი, ეხლაც ვფიქრობ, რომ არ უნდა გადამდგარიყო თავდაცვის მინისტრის პოზიციიდან და უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა. ალასანია.
შეგახსენებთ გიგლა ბატონო კაი, ეს შეიძლება ჩემი თქვენ თუნდაც, ხო, გასაგებია თქვენ თუნდაც, სხვა მინისტრები თუნდაც, კომიტეტის თავმჯდომარეები თუნდაც, ეს გვაქვს ხედელობაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, კი ბატონო, და მიუხედავად ამისა, ყველა რესურსი გაქვთ იმისათვის, რომ საზოგადოებაში რეალურად დაანახოთ საზოგადოებას არის თუ არა დანაშაული და თუ დანაშაული არ არის მე დავდგები თქვენს გვერდით მაგრამ მე მჯერა სასამართლოს დამოუკიდებლობისა უკვე მჯერა ამ ქვეყანაში სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მადლობელი ვარ რომ თქვენ ეს იმედი გამოთქვით ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ლევან თარხნიშვილი გიგლა აგულაშვილი და ალექსი პეტრიაშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის ამ ბლოკის სტუმრები კი არა თქვენ არჩებით თქვენ გემშვიდობებით ძალიან მხოლოდ ერთი ფრაზით ერთი განცხადება მინდა ვიდრე ჩაერთვება ეს კვერცხის და ქათამის ვითარება აქ რომ მოვდიოდი ჩემს ესე ვთქვათ Facebook მეგობრებმა მომწერეს რომ ხვალ ჩვენს ოფისთან გარკვეული ჯგუფები პროვოკაციას გეგმავენ პირდაპირ მინდა გითხრათ კი არის რომელი ჯგუფები ეს თავისუფალი თაობა თუ არ ვცდები გეგმავს გარკვეულ პროვოკაციებს მინდა უბრალოდ ხელისუფლებას მივმართო არ გამოვა ამ რეჟიმში მუშაობა არ მოგწონთ ეს სპექტაკლების დადგმა და კი ბატონო ეს რეალურად ძალიან კარგად ვიცით საიდანაც არის როგორც არის მართული ეხლა ამ ყურადღების გადმოტანა ახალი ფრონტის ახალი ტალღის გახსნა ნამდვილად არ წაადგება ქვეყანას ჩვენ არაფერი არ დაგვაკლდება მე მაქვს ეს ინფორმაცია მინდა რომ ხელისუფლება გავაფრთხილო პასუხისგებლობა ბუნებრივია ხელისუფლებაზე არის რა თქმა უნდა მე მადლობდარწმუნებული რომ შინაგან საქმეთა მინისტრი მიიღებს ადეკვატურ ზომებს რომელიც მართლაც ადეკვატურ ზომებს უბრალოდ მე მინდა უბრალოდ გითხრათ რომ ლოგისტიკური თვალსაზრისითაც მინდა ახალგაზრდები გავაფრთხილო ხვალ ჩვენი თანამებრძოლის ქორწილია არ ვიქნებით ოფისში ნუ შეწუხდებით იოგებს გაუფრთხილდით ბუნებრივ პოტენციალს გამოგადგებათ კიდე მომავალ კვირას სამუშაო პერიოდია და კონსტიტუციის და კანონის პარაგრაფებში რაც გინდათ ის გააკეთეთ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამჯერად უფრო ასე ვთქვათ აქცია ჩაატარეთ შინაგან საქმეთა სამინისტრომ შესანიშნავად მოახერხა ლოჯისტიკურათაც პოლიტიკურათაც და პროფესიონალურადაც და თქვენი მადლობაც კი დაიმსახურა სხვადასხვა მისულიყო მაგრამ რასაც ვერ ვიტყვით ერთი დანატოვარი გურჯაანის აქციაზე სადაც გურჯაანის აქციაზე ვიწყებთ სწორედ ეხა რეაქციაში საუბარს ძალიან დიდი მადლობა ბრძანეთ და გიორგი ღვინიაშვილი რახან არ გვტოვებთ ამ ეთერში რომ გქონდეს ამ საკითხზე საუბრის საშუალება ეს არის საქართველოს პარლამენტის დადგენილება მაჟორიტარების მიერ ოფისების დაქირავებასთან დაკავშირებით. ეს არის დებულება მოითმინე. მე ხო იცი იურისტი ვარ და ამიტომ აქედან გამომდინარე დოკუმენტებით მიყვარს საუბარი. ეს არის ხო. ეს არის არა დროს ამბობ დროის ეს არის შეთანხმება რომლითაც ხელშეკრულება უქმდება და ღვინიაშვილს იქ ოფისი არ უნდა ქონოდა. ეს არის უკვე შემდეგ ბრძანება რომლითაც ეს ხელშეკრულება გააუქმდა. ეს არის გაფრთხილება 1, გაფრთხილება 2, გაფრთხილება 3 და შემდეგ კიდევ აგერ შემდეგი დოკუმენტი რომლის მიხედვითაც მიმართავენ მაჟორიტარ დეპუტატს რომ დატოვოს ის ფართი გამოვიდეს იმ ფართიდან ხელშეკრულების შესაბამისად და ასე შემდეგ და ამავე დროს აქვე შემიძლია დაგიტოვოთ არა ნუ რა თქმა საშუალება ეს არის იმ გაზეთის ასლი რომელიც მოამზადეს აი ამ ნაციონალურმა მოძრაობამ მათ შორის აქ კურიოზებს ნახავთ აქ არის პასუხები აქ დასმულ საკითხებზე მათ შორის ნეპოტიზმთან დაკავშირებით და მათ შორის კორუფციის ფაქტებთან ხო თვითონ იმედია თუმცა მე მაინც ეხლა ამას მე ჩავდები რომ მქონდეს არ მაქვს თან ვარდისფერი კონვერტი ემახსოვრება რატო ვახსენებ ვარდისფერ კონვერტს რატო მაყურებელს შეიძლება არ ახსოვდეს 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნები გაიხსენეთ და ვარდისფერი კონვერტებით მოპარული ხმები გაიხსენეთ ჩავდებ მე ამ მასალას ავკიძავ ვარდისფერ კონვერტს და თქვენს გამოგიგზავნით ეს კი ეხლა დაუტოვებ დიდი მადლობა იმედი მაქვს რომ ბატონი გიორგი თვითონ გასცემს ამ ყოველივეს პასუხს და უბრალოდ ასევე მინდა გადმოგცეთ ვარდისფერი კონვერტით ვარდისფერი კონვერტით და არა ვარდისფერი კონვერტით იმ მუნიციპალიტეტის და გამგეობის
გურჯაანის მუნიციპალიტეტის და გამგეობის იმ ხალხის სია, რომელიც იღებდნენ მონაწილეობას ძალადობაში, სიტყვიერ მე მგონი შეურაცხყოფაში. ეს უკვე ალბათ ფაქტზე შინაგან საქმეთა ძალადობა იყო, სამინისტროს მისგან იყო როგორ იყო, შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ მოხდა თუ არა ეს ფაქტი, მაშინ გამოძიება დაიწყო. უბრალოდ მე მინდა მოქალაქეებს მიმართო იმ ადამიანებს, ვინც არიან ჩვენი მხარდამჭერები, რომ არ ჩაერთოთ ამ პროცესში. ამით თქვენ ასაზრდოვებთ მათ. ამით თქვენ საშუალებას აძლევთ. საშუალებას აძლევთ ზუსტად რომ მათ მილიონი რიფორტი გააგზავნონ მათ შორის უცხოეთში. ამიტომ არც ერთ შემთხვევაში ამ პროვოკაციებს არ უნდა ავყოთ ადამიანებო. ჩვენო მხარდამჭერებო. მეტი მოთმინება კანონის დონეზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ მათთან. ძალიან დიდი მადლობა. ნუ წახალისებს, ნუ რავი, ხელს ორი არ უნდა წახალისდეს. დიდი მადლობა. მხარდამჭერებმა ეს არ უნდა გააკეთოს. მაშასე გურჯანი უკვე მეორედ იქცა 2012 წლის შემდეგ ქართული პოლიტიკის მთავარ პოლიგონად და ეს ხდებოდა ამ კვირაში. კახეთის ყოფილი გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და ცოტა ხანში ჩვენ მოусმენთ მოქმედ გუბერნატორსაც სახელმშვიდობის ბატონო გიორგი. რა სიტყვით მეორედ გახდა უკვე გურჯანი პოლიტიკური დაპირისპირების ეპიცენტრი. რა ხდება თქვენი შეფასება როგორია? რა არის დღეს თქვენი სათქმელი აი ამ შემაჯამებელი კვირის ბოლოს? მოგესალმებით ქალბატონო ინგა, მივესალმებით ტელემაყურებლებს. ქალბატონო ინგა, გურჯაანი მხოლოდ პოლიტიკური დაპირისპირების ადგილი არ არის. გურჯაანის რაიონი ძალიან კარგი რაიონია, თავისი ძალიან კარგი მოსახლეობით, გამორჩეული შრომის უნარიანობით და ასევე საკმაოდ მდიდარი ტრადიციებით. არა, მე ვახსენე პოლიტიკური დაპირისპირების ეპიცენტრი, იმიტომ რომ 2012 წელი იყო სწორედ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეპიცენტრი, იგივე ბარბარე რაფალიანცის დღემდე ბურუსით მოცული გარდაცვალება მაქვს მე მხედველობაში და 2012 წლის შემდეგ გურჯაანი პოლიტიკურად ასეთი აქტიური არ ყოფილა, ეხლა რაც ხდება. რაც შეეხება ბარბარე რაფალიანს, მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ტრაგედია. ის რომ ადამიანებმა, ზოგიერთმა ადამიანებმა 10 თვის ბავშვის სიკვდილი სამწუხაროდ, სრულიად უზნეოდ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენეს. არ ვიცი, შეიძლება პოლიტიკური მიზნებისთვის არა მარტო ეს შეიძლება დაგეგმეს კიდეც, უბრალოდ მე ეს არ ვიცი და ვერ დავაკონკრეტებ და ნამდვილად არ მოიქცევინ ბანანა ბერიკაშვილის სავით, რომელმაც პირადად მე დამაბრალა ეს დანაშაული და შემდეგ დღევანდელმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთლიანად ჩვენ პოლიტიკურ გუნდს დააბრალა, მე ეს არასდროს არ დამავიწყდება. მაგრამ მე ვიტოვებ იმედს, რომ მოვა ის დრო, როდესაც ეს საქმე იქნება გამოძიებული და ყველა დამნაშავე პირი პასუხს აგებს კანონის წინაშე. და რატომ არ უჩივლეთ მაშინმა აქვე კითხვა გამიშთა ეხლა თუ როცა დაგბრალდა თქვენი სახელი და გვარი როდესაც გაისმა იგივე ქალბატონ მანა ბერიკაშვილს, რატომ არ უჩივლეთ ბატონო გიორგი? თუმცა მე რაც თქვი, ამის იმედი ნამდვილად არ მაქვს ამ ხელისუფლების დროს და ზუსტად ეს არის, რომ ამ ხელისუფლების დროს არა აქვს აზრი, არ დავემგვანები მე მანა ბერიკაშვილს ასევე, რომ მე ასე ბრალდებებით ვილაპარაკო. მე მჯერა რომ მოვა ის დრო, როდესაც ამ საქმეს ნათელი მოეფინება და ყველა თავის წილს პასუხს აგებს კანონის წინაშე. ბატონო გიორგი, რამ გამოიწვია თქვენი ჩასვლა ნაციონალური მოძრაობის? ეხლა ეს მინდა რომ მკითხოთ, ეს იყო მიზანმიმართული პროვოკაცია, ეს იყო ხელოვნურად სიტუაციის დაძაბვის მცდელობა. ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან გაკეთებული განცხადებები, ვითომ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის მხრიდანო. რა იყო ის მთავარი გადაწყვეტილება, რის გამოც გურჯაანში ჩახვედით თქვენ ანტიკორუფციული ბრძოლის ფარგლებში? თუ შეგიძლიათ ერთხელ კიდევ რომ განგვიმარტოთ, რა იყო ეს? ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ 2012 წლის წინასაარჩევნო დაპირებები გასცა ძალიან უხვად, მაგრამ როდესაც ხელისუფლებაში მოვიდნენ, ეს დაპირებები გაქრა და დავიწყებას მიეცა. ქვეყანაში, როგორც იცით, ყოველწლიურად ირღვევა ბიუჯეტი, ეკონომიკა მცირდება, იზრდება უმუშევრობა, იზრდება კრიმინალი და ქვეყანა მიდის ყოველდღიურად უკან და უკან. სწორედ ამის გამო ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ყველა რაიონში შევქმნათ ანტიკორუფციული კომისიები, ჩვენ ეს უკვე ადრე გამოვაცხადეთ და რადგანაც ერთ-ერთი რაიონი იყო გურჯაანის რაიონი, ჩემი რაიონი, სადაც ძალიან ბევრი ინფორმაციას მე ვფლობ კორუფციისა და ნეპოტიზმის შესახებ. კონკრეტულად რა ინფორმაციას, ბატონო გიორგი, აი თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, კონკრეტულად რაში ედავები დღევანდელ ხელისუფლებას იგივე კახეთის მასშტაბით? რა არის თქვენს მიერ წამოყენებული მთავარი ბრალდება და რითი ასაბუთებთ, რომ იქ ნეპოტიზმს და კორუფციას ქონდა ადგილი?
მიუხედავად ძალიან დიდი წინააღმდეგობისა ხელისუფლების მხრიდან, კომისიამ ძალიან დიდი სამუშაოები გასწია, როგორც დოკუმენტაციის მოპოვებით, ასევე მოსახლეობასთან შეხვედრის შედეგად მიღებული ინფორმაციით და აღმოჩნდა და ცხადი გახდა, რომ ეს რაიონი გადაიქცა კორუფციისა და ნეპოტიზმის ბუდეთ. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს მარტო გურჯაანის რაიონში არ ხდება, ეს ხდება მთლიანად კახეთში. მე ვიცი, რომ ჩემს შემდეგ მოქმედი გუბერნატორი უნდა ჩაერთოს, მე არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა კახეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გამოქვეყნებული ვიდეო მასალა, რომელმაც ჩაატარა ჟურნალისტური გამოძიება და იქ ძალიან თვალნათლივ ჩანს ირაკლი შიოლაშვილი, დღევანდელი კახეთის გუბერნატორი და მისი ოჯახის წევრები თუ როგორ იყენებენ პირადი ინტერესებისათვის, საკუთარი ბიზნესისთვის მუნიციპალიტეტის კუთვნილ სპეცტექნიკას და სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ექსპლუატაციას უწევენ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ საბიუჯეტო ორგანიზაციებში. ირაკლი შიოლაშვილს მიაჩნია, რომ გურჯაანის რაიონში მაჟორიტარ დეპუტატს, რომელიც ხალხის მიერ არის არჩეული, არ არის მიზანშეწონილი, რომ დეპუტატს კონდეს ოთახი და არ შეიძლება მასთან ხელშეკრულების გაფორმება, მაგრამ შესაძლებელია, რომ დედოფლისწყაროს რაიონის გამგეობაში ორ ოთახს იკავებდეს მისი მშობლები, იქ ბიზნესს აკეთებდნენ, არც ერთ თეთრს არ იხდიდნენ ბიუჯეტში. შიოლაში გუბერნატორის მშობლები ამბობთ? დიახ, დედოფლისწყაროს რაიონის გამგეობაში ორი ოთახი ეკუთვნის გუბერნატორის მშობლებს, სადაც ისინი ბიზნესს აკეთებენ და არც ერთ თეთრს არ იხდიან ბიუჯეტში, უკვე წლებია ეს ესახება. აქედან გამომდინარე, როგორც იტყვიან, თევზი თავიდან ყროლდება და ჩვენ ჩავედი და ჩვენ არაერთი სქემა გაჩვენეთ. თქვენ ერთი კითხვა მაქვს ხალბატონო ინდა, თქვენ თუ გახსოვთ შევარდნაძის დროს ვინმეს გვარი, რომელიც იყო ქრთამზე დაკავებული? არ მახსოვს, სამწუხაროდ შეიძლება ეხა უცებ ვერ ვიხსენებ. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, რომ შევარდნაძის პერიოდში პრაქტიკულად ქრთამზე არავის არ იჭერდნენ. გურჯაანის რაიონის დღევანდელმა გამგებელმა გივი გერგიძემ მოახერხა, რომ შევარდნაძის დროს ყოფილიყო დაჭერილი ქრთამზე. ეს ადამიანი არ ვღალატობს თავის წესს, ჩვენ მთელი სქემა წარმოვადგინეთ. მე ხლა ძალიან არ გადაგდით, მაგრამ აქ არის ესეთი ფაქტები. გამგებლის მოადგილე თავის ნაცნობ მეგობრებს და ნათესავებს. საკრებულოს თავმჯდომარე თავის კვიდრ ბიძაშვილებს, მეგობრებს, ნათესავებს პირდაპირ ბიუჯეტის კუთვნილ თანხებს აძლევენ ყოველგვარი ტენდერის გარეშე ერთპირთან მოლაპარაკებებით და ასე იჭმება ხალხის კუთვნილი ფული. როდესაც დღეს ჩვენი ხალხი ასე გაჭირვებულია, მათ ხარჯზე ხელისუფლება არ უნდა იწყობდეს თავის კეთილდღეობას. მაგრამ ბატონო გიორგი, თქვენი მისამართით ასევე არაერთი ოპონენტი ძალიან მწვავე განცხადებას აჟღერებს, მაგალითად, როდესაც თქვენ იყავით კახეთში პრეზიდენტის წმუნებული, ასევე საუბარი იყო ბიზნესების წართმევაზე, ბიზნესმენების ტერორზე. მე სხვა მაგალითები შემილია, საერთოდ არ მოვიყვანო, ერთადერთს დავასახელებდი მხოლოდ, ეს არის ბატონი ვალერი შოშიაშვილი, რომელიც იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, თუ არ ვცდები დაახლოებით 1 თვის წინ, რომელსაც ქდების გროვაში წაართვეს რამდენიმე მილიონი და ეს მოხდა სწორედ გიორგი ღვინიაშვილის გუბერნატორობის დროს. სხვა შემილია კიდევ რაღაცები, თუ გაგიჩნდებათ დაუშვათ კითხვა, რომ ასევე ჩამოთვალო, მაგრამ აი თუნდაც ამ ფაქტზე რა სიტყვით, თქვენ დროს რა ხდებოდა იქ? მე სრული პასუხისგებლობით მინდა გაგიცხადოთ. ვერც ერთი ბიზნესმენი კახეთში ვერ იტყვის, რომ გიორგი ღვინიაშვილის გუბერნატორობის დროს ვინმეს ბიზნესი წაართვეს. ვალერი შიოლაშვილს მე ვიცნობ, ის არის ბურჯანაძის პარტიიდან. მე უფრო მეტის ინფორმაციაც არ გამაჩნია თუ რაზე საუბრობს ის, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბურჯანაძის პარტიისა, მასაც აქვს უფლება, რომ თუ მისი კანონიერი ინტერესები დაირღვა, მიმართოს შესაბამის ორგანოებს და მან აღადგინოს თავისი სამართლიანობა. მე წარმოდგენა არ მაქვს ვალერი შიოლაშვილი რას ლაპარაკობს. კარგი და კიდევ ერთ კითხვას დაგისვათ, რას აპირებთ? ანუ თქვენ თუ კი საუბრობთ, რომ კორუფციის ფაქტები გაქვთ, აპირებთ ისევ, რომ გააგრძელოთ იგივე მოძრაობები გურჯაანში. ერთგვარი კახური პოლიტიკური შოუ, ასე უწოდეს ამ დღეებში განვითარებულ მოვლენებს. გეთანხმებით, კატასტროფა არის, ახლა საყურებლად ძალიან რთული არის ის ყველაფერი, რასაც ხედავენ ჩვენი თანამოქალაქეები, ფიზიკური დაპირისპირებები, წიწილებიანი კვერცხები და ასე შემდეგ, მაგრამ როგორ ფიქრობთ, დღეს კახეთში, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ჩადის და აპროტესტებს დღეს არსებული ხელისუფლების მუშაობას, თქვენ ფიქრობთ, რომ წინა ხელისუფლება ურჩევნია ამ ხალხს, ვინც იქ ცხოვრობს დღეს? და გეთანხმებია, ფიქრობთ ამ ბრალდებებში? რომელი ხელისუფლება ურჩევნია ხალხს, ეს რა თქმა უნდა თვითონ ხალხი იტყვის, მაგრამ მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ დღეს
გურჯაანში არის მოსახლეობა, რომელიც ძალიან კარგად ხედავს ჩვენი ხელისუფლების სახეს და ჩვენი ხელისუფლების მოღვაწეობას. მე არ ვიცი რამდენი დრო მაქვს, მაგრამ მე აუცილებლად უნდა ვთქვა და ხაზი გაუსვა თუ როგორ მოიქცა ჩვენი ხელისუფლება გურჯაანში. მე მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ეს იყო მოსახლეობის პასუხი ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ეს არის აბსოლუტური ტყუილი. იმიტომ რომ მე გეტყვით, რომ ესენი იყვნენ ადმინისტრაციული რესურსი და სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ნათესაობის, მეგობრობის, ნაცნობ მეგობრობის მიხედვით არიან დანიშნული თანამდებობებზე და იღებენ ხელფასს. აი ამ ადამიანებმა მოაწყოს ეს და ჩვენ აქ ეს ადამიანები მე ხო არ ყვები რაღაც ბუნდოვანს არა ეს ადამიანები ტელეკამერების წინ დაუფარავად ჩადიოდნენ ამ დანაშაულს. მე არ ვიცი კიდევ ვიმეორებ რამდენი დრო მაქვს, მაგრამ აუცილებლად მინდა უპასუხო გიგლა აგულაშვილს. ძალიან მოკლედ უნდა უპასუხოთ, მცირე დრო გვაქვს, გისმენთ? მე ვიცი რომ მისი იურისტია და ძალიან კარგად მახსოვს ყველა მისი გამვლილი საფეხური, თუ სად მუშაობდა, როგორ მოღვაწეობდა და რას აკეთებდა. როდესაც ის იქ გიორგი ღვინიაშვილი უკანონოდ იმყოფებოდა თუ კანონიერად იმყოფებოდა, გამოსახლებას აქვს თავისი წესი. ხელისუფლებამ იცით რა ქნა? გამგებელს ჩაადენინა სისხლის სამართლის დანაშაული. იმ ადამიანებს, ვინც ეს ჩაიდინა, ჩაადენინა სისხლის სამართლის დანაშაული. გამოსახლებას აქვს თავისი წესები და ესე უნდა მომხდარიყო და არა ესე ბარბაროსული წესით. მე მაქვს განცხადება 9 არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელიც გმობს ხელისუფლების ქმედებას. არასამთავრობო ორგანიზაციები გმობენ, დიპლომატიური კორპუსი გმობს, მაგრამ კმაყოფილია პრემიერ-მინისტრი. მაგრამ გამოძიება იტყვის თავის პასუხს, ეს არის ძალიან სახიფათო. საერთაშორისო იმიჯი საერთოდ ინგრევა ჩვენი ქვეყნის და შეიძლება საერთოდ გაკრეს პოლიტიკური რუკიდან. ასე ბევრ რამეს გმობდნენ თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს და საერთაშორისო იმიჯზეც მაინც შეიძლება კარგად არ აისახებოდა, მაგრამ ამის მიუხედავად წინა ხელისუფლება არ გადამდგარა, ხო, მაშინ თანამდებობებიდან. ანუ ის რასაც ეხლა თქვენ ითხოვთ დაუშვათ ამ კორუფციული ბრალდებებიდან გამომდინარე, რასაც უყენებთ ხელისუფლებას, წინა ხელისუფლების დროს ალბათ ბევრჯერ მოგისმენიათ არა მარტო ასეთი ბრალდებები, შეიძლება კიდევ უფრო მძიმე ბრალდებები, მაგრამ არავინ არ წასულა მაშინ ხელისუფლებიდან. ანუ რას ითხოვთ თქვენ, ესაა ჩემი ბოლო კითხვა. ქალბატონო ინგა, მაგაზე გიპასუხებთ, ახლა შეიძლება ვინმეს სურდეს ისევ წარსულის რევიზია, მაგრამ ის წარსული ჩაბარდა უკვე წარსულს. ჩვენ ვლაპარაკობთ აწმყოზე, ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ დღეს ხდება ქვეყანაში საშინელება. მე მგონი დაინახეთ, რა ფორმით გვებრძოდნენ ეს ადამიანები, ხო? ფიზიკური დაპირისპირებით ემბრიონებს და ცოცხალ არსებებს ისვრიან უკვე. ესმიდა, ეს არის ხელისუფლების დავალება. ის ადამიანები ძალიან იმ ადამიანებიდან ბევრის მიმართ მე გამიჩნდა ძალიან ისეთ დამოკიდებულები, იმიტომ რომ ჩვენ ბოდის გვიხდიდნენ ეს ადამიანები, რომ ეს იყო დავალება. და მეტი არაფერი და სწორედ მე მინდა რომ გიპასუხოთ, ჩვენ აქციის ჩატარება გვინდოდა და იმიტომ გადავდეთ ეს აქცია. ჩვენ აუცილებლად ჩავატარებთ გურჯაანში და სხვა რაიონებშიც აქციას, მაგრამ ეხლა გადავდეთ იმიტომ ეს აქცია, რომ მე არ დაუშვებ ჩემ რაიონში ჩემი მოსახლეობის დაპირისპირებას იმის გამო, რომ ხელისუფლებას იძულებით უნდა მოეყვანა იქ ადმინისტრაციული რესურსი. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ პოლიტიკურ ბრძოლას და ჩვენ აუცილებლად კონსტიტუციური გზით სახლებში ამ ხელისუფლებას. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს იყო გიორგი ღვინიაშვილი, კახეთის ყოფილი გუბერნატორი. 2 წუთში უკვე ირაკლი შიოლაშვილის დაეთმობა რეაქციის ეთერი, მოქმედ გუბერნატორს, თუმცა მანამდე მინდა წავიკითხო ორი განცხადება, რომელიც პირველი მოგვაწოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურმა და ამ განცხადების მიხედვით, ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ არ მოხდეს საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, საჭიროდ ვთვლით განმარტება გავაკეთოთ. პრემიერ-მინისტრმა, როგორც მთავრობის მეთაურმა, რა თქმა უნდა, ხელი მოაწერა თანხის გამოყოფის შესახებ განკარგულებას, თუმცა იქ საუბარი იყო მხოლოდ თანხის გამოყოფაზე ფინანსთა სამინისტროს მიერ. ხოლო რაში უნდა დახარჯულიყო ეს თანხა, ეს სრულად მაშინდელი მინისტრის ირაკლი ალასანიას პასუხისმგებლობაა. საუბარი არის კაბელების საქმეზე და ადვოკატის განცხადებაზე, რომ ხელშეკრულებაზე ხელმოწერა იყო სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ამ წუთებში მოგვაწოდა ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურმა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადების მიხედვით. ეს ერთი არის, რომ მოაწერა დაუშვათ ფინანსთა სამინისტრომ ხელი, ხოლო რაში უნდა დახარჯულიყო ეს თანხა, ეს სრულად ირაკლი ალასანიას მაშინდელი თავდაცვის მინისტრის პასუხისმგებლობაა და ასევე უნდა გაგაცნოთ მეორე განცხადება. ძალიან ბევრმა მაყურებელმა დარეკა ეხლა როგორც პროიუცერი მეუბნება, რომ ინტერაქტივზე რეკავენ დასმულ შეკითხვაზე და თითქოს არ ფიქსირდება მათი სატელეფონო ზარები. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რასაც მე
გვეუბნებიან ახლა, რომ არის როგორც ჩანს ძალიან ბევრი ზარი და ასეთი ბევრი ზარი იწვევს ხოლმე ტექნიკურ შეფერხებას. თუ უფრო დეტალურად რაიმე ინფორმაციას მოვიპოვებთ, აუცილებლად გაგაცნობთ, რა ტიპის შეფერხება იყო და დაუშვათ რატომ გაგიჭირდათ, თუ ვინმეს გაგიჭირდათ ამ ინტერაქტივში ხმის მიცემა. ახლა კი პირდაპირ ეთერში ვთავთ კახეთის გუბერნატორს ირაკლი შიოლაშვილს, საღამომშვიდობის ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა გადაცემაში. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენთანაც მინდა რომ დავიწყო სწორედ იგივე შეკითხვით, რომელიც შეკითხვაც მე დავუსვი გიორგი ღვინიაშვილს. უკვე მეორედ გახდა გურჯაანი ქართული პოლიტიკის ეპიცენტრი. პირველად ეს იყო 2012 წლის არჩევნების წინა დღეებში და ბუნებრივია, პირველი კითხვა ეს იქნება ჩემთან. რა სიტყვით დღეს? მაშინდელ ამბავზე. ღვინიაშვილმა ამით დაიწყო საუბარი, რომ მაშინ მოხდა მასზე ხელის დადება ბარბარე რაფალიანცის დღემდე ბუნდოვანი გარდაცვალების გამო. რა სიტყვის დღევანდელი გუბერნატორი, ვინაიდან ჩვენ საუბრობთ გურჯაანზე? მოდით პირველ რიგში მე შევეხები ბატონი ღვინიაშვილის მიერ ჩემი ოჯახის დადანაშაულებას და თქვენ უნდა დამპირდეთ ახლა ტელეეთერში, რომ მე სანამ გადაცემა დასრულდება, მოგაწვდით პატარა კადრებს იმისას, ეს საბედნიეროდ მოხდა ისე, რომ მეც დედოფლის წყაროში ვიყავი, როცა კახეთის საინფორმაციო ცენტრი პირდაპირ მივარდა ჩემს ოჯახში და მოითხოვა იმ როგორ იყენებდა ჩემი ოჯახი ტექნიკას, იმის ამსახველი დოკუმენტაცია იყო თუ არა ამაში თანხა გადახდილი. და სწორედ ჩვენმა კამერებმაც ანალოგიურად დააფიქსირა ძალიან მოკლე სიუჟეტს მოგავთით, მე ვთხოვი ვარ ამ შემთხვევაში თუ ბატონი ღვინიაშვილი იძახის ძალიან დიდ ხულს. ამასთან ერთად საზოგადოებას მე მინდა სანამ გადაცემა დასრულდება, მანამდე პირობას გაზრდოთ, რომ მოგაწვდით და თქვენ უნდა დადოთ პირობა იმის, რომ თქვენ ამას აუცილებლად მოახვედრებთ ეთერში. კი ბატონო, არ არის პრობლემა. პროდიუსერი ნახავს მასალას და შემიძლია საზოგადოებას გადაწყვეტილებას. რასაკვირველი. ამასთან ერთად მე შემიძლია საზოგადოებას უთხრა, რომ მაი ვიდეოზე შეუძლიათ შევიდნენ და გუბერნატორის პასუხი უკვე გამოქვეყნებულია ვრცლად და აბსოლუტურად. სანამ მაი ვიდეოზე შევლენ, მანამდე თქვენ გიყურებთ მთელი საქართველო. რაც შეეხება გურჯაანში მივდივარე მოვლენებს. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი დაიწყო გაცილებით ადრე, ვიდრე იყო ორშაბათი. ეს ყველაფერი დაიწყო შაბათ-კვირას, როცა ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად დავამსხვრიეთ ის მითი, თითქოს საწარმოები არ შენდებოდა. თქვენ იცით, რამდენი საწარმოა რეგიონში აშენებული? რამდენია აშენებული? 119 საწარმოდან არის 9 კახეთში აშენებული. თქვენ იცით, რამდენი ჰექტარია ახალი მშენებარე? შეგიძლიათ ჟურნალისტი რომ ჩამოვიდეს და ათვალიერებინოთ 119 საწარმოდან 9 ეს გავაკეთეთ, ხალბატონო ინგა. დიახ, ჩვენ სწორედ ეს გავაკეთეთ მედიატურის ფარგლებში. თქვენი ჟურნალისტებიც იყვნენ, რომლებმაც ლოტოტრონის მეშვეობით დაატრიალეს ლოტოტრონი და თვითონ რომელი საწარმოც ამოვიდა, სწორედ იმ საწარმოებში მივიყვანეთ. თვითონვე აქტოვანდნენ და თქვეს, რომ ეს ინოვაციური პროექტები, ეს ახალი საწარმოები აუცილებლად უნდა გაპიარდეს და უნდა ნახოს საზოგადოება. და რამდენიმე დღის განმავლობაში ეს საწარმოები სწორედ ტრიალებდა ვიდეო ეთერში, რამაც განსაკუთრებული გამოგზავნება გამოიწვია. მე შემოგთავაზებთ მაშინ. ჩამოვალ და 119-ის 9 ქარხნები საწარმოები გადამაღებინეთ. მე თანახმავარ 42 როგორც თქვენ თქვით. კი ბატონო, 42 საწარმო არის IAFI კრედიტით აშენებული, ამას ემატება საკუთარი ინვესტიციებით აშენებული დაახლოებით 2 ათეული საწარმო. ამის პირობა ზახავ დევთ პირდაპირ ეთერში, მე გელოდებით თქვენ სატელევიზიო ჯგუფთან ერთად. კარგით, ბატონო ირაკლი, რაც ხდებოდა გურჯაანში? რა მეორე ნაწილს? რა მოხდა შემდეგ? ბატონი ღვინიაშვილმა გამოავლინა ქმედება, როგორ არ უნდა მოექცეს მაჟორიტარი დეპუტატი საკუთარ რაიონს და საკუთარ მოსახლეობას. ეხლა აგიხსნით რაში იყო ეს, რას გულისხმობ ამ ყველაფერში. არც ერთი გურჯაანელი არ იდგა მის გვერდით. ის თბილისიდან ჩამოსულ დაახლოებით 20-მდე აქტივისტთან ერთად შეიჭრა გურჯაანის გამგეობაში ორშაბათ დღეს სწორედ მაშინ, როცა გურჯაანის გამგებელს ჰქონდა მოქალაქეთა მიღების დღე. დაახლოებით 100 კაცამდე ელოდებოდა გურჯაანის გამგებელს, რიგი იყო ცოცხალი, რომ შესულიყვნენ და მოეხსენებინათ თავიანთი პრობლემების თაობაზე. და სწორედ იმ ტელევიზიებით, იმ 20 კაციანი, ასე ვთქვათ, დაჯგუფებით მისვლამ გამოიწვია ის, რომ იშლებოდა უკან. და რატომ გახდა პრობლემა, ბატონო ირაკლი? უკაცრავად არა, მაჟორიტარია ჩამოვიდა და რატომ უნდა გამხდარიყო პრობლემა? აი, ასეთი ტიპის დაპირისპირება. ეს იყო შეგნებულად შეჭრა გამგეობის შენობაში იმისთვის, რომ გამგებელს ვერ მოეხდინა მოქალაქეთა მიღება.
სწორედ ამან გამოიწვია მოქალაქეთა აღშფოთება, ისე როგორც თანამშრომლების აღშფოთება, იქ მომუშავე თანამშრომლებისა, რომელმაც ვერ შეძლეს თავიანთი მოქალაქეებისთვის სრულყოფილი, სრულფასოვანი მომსახურება გაეწიათ. ბატონო ირაკლი, გასაგებია, მაგრამ სამდღიანი მონაკვეთი, ეს სამდღიანი მე დავასრულებ თქვენის დებატით. ეს სამდღიანი სიუჟეტები, რაც ტელევიზიით ხდება, ქალბატონო ინგა. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მომავალი პოლიტიკოსებისთვის სახელმძღვანელო გახდება, როგორ არ უნდა იქცეოდეს პოლიტიკოსი, როგორ არ უნდა იქცეოდეს მაჟორიტარი და როგორ არ უნდა იქცეოდეს საკუთარ რაიონს, რომელმაც მანდატი მისცა თავის დროზე. ამისთვის არ მიუწია თავის დროზე გურჯაანს მანდატი გიორგი ღვინიაშვილისთვის, რომ მსგავსი პროვოკაციები ჩაედინა თავის საკუთარ რაიონში. მთელი 3 დღის განმავლობაში გიორგი ღვინიაშვილი დადიოდა კარდა ეუბნებოდა მოსახლეობას, რომ იქნებ აქციაზე მოსულიყვნენ, მაგრამ 10,000 კაციანი აქცია დაანონსეს და 10 კაცი ვერ შეაგროვეს. თქვენ გონიათ ეხლა აქცია გადადო გიორგი ღვინიაშვილმა? აქცია კი არ გადადო. თქვენი პასუხი ბრალდებებზე, რომელიც მოვისმინეთ, ნეპოტიზმი და კორუფცია. ქმარი ცოლი ნათლი დედა გურჯაანის მუნიციპალიტეტი დავასრულებ. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მაჟორიტარი მივიდა იქ შეიჭრა გამგეობაში, ჩვენ მოვისმინეთ 2 წუთის წინ გაჟღერდა ეთერში, რომ შიოლაშვილს მიაჩნია, რომ ეს არ შეიძლება და ის შეიძლება, რომ დედოფლის წყაროს გამგეობის 2 ოთახი ეკავოთ მის მშობლებს, სადაც ისინი ბიზნესს აწარმოებენ. ცოლების ქმრების ნათესავების თემაზე გიყენებენ ბრალდებას, ამაზე რა სიტყვით? დიახ, ამაზე გეტყვით სწორედ ეხლა, რაც შეეხება იმ ბრალდებას, რაც ჩემ ოჯახთან მიმართებაში მე უკვე მიგითითეთ ის მისამართი, სადაც მოსახლეობა შეუძლია ნახოს და ასევე თქვენს გადმოგიგზავნით. რაც შეეხება მეორე ნაწილს, სადაც არის ნეპოტიზმზე საუბარი, ასე ვთქვა და ვითომ ნეპოტიზმის თემებს აშუქებენ. ჯერ ერთი აბსოლუტურად სრულ ინფორმაციები წარმოადგენს და მეორე თქვენ არ გაგიგიათ ის ტერმინი თბილისი პატარა ქალაქია? და მეორე გურჯაანი იმდენად პატარა რაიონია, რომ ეხლა ნებისმიერ ოჯახზე, რომელიც ყველა ოჯახს ზეპირად იცნობს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იმის მეგობარია, ეს იმის ნათლულია, ეს იმის ბიძაშვილია. კი ბატონო. ეს რეალურად რაც იყო იქ წარმოდგენილი აბსოლუტური მტკნარი სიცრუეა. რაც შეეხება თითქოს გამგებელი იყო ნასამართლევი. გამგებელს ორშაბათს დღეს შეაქვს სასამართლოში სარჩელი, ისე როგორც ქალბატონ ირმა ნადირაშვილს მოუწევს ძალიან დიდი ტყუილის გულისთვის და ისე როგორც გიორგი ღვინიაშვილს მოუწევს ძალიან დიდი ტყუილისთვის, ძალიან დიდი ბოდიშის მოხდა. ამას მოვკვიდები ერთსაც და მეორესაც. დაველოდოთ მოვლენებს. რეკლამამდე მე, იმიტომ რომ მე გამჭრიან და მინდა რომ ისი არ გაგიშვათ ეთერიდან, რომ თქვენი პასუხი არ მოვისმინო, მე დავსვი კითხვა 2012 წლის არჩევნების წინ ბარბარე რაფალიანცის გარდაცვალების გამო იქ არსებულ მაშინდელ დაპირისპირებაზე და ხელის დადება გიორგი ღვინიაშვილზე. რას იტყვით დღეს თქვენ ბრძანდებით კახეთის გუბერნატორი. მაშინდელ ამბავზე რას იტყვით და თუ გაქვთ პასუხი ბარბარე რაფალიანცის გარდაცვალებას? მე მაშინდელ ამბავთან დაკავშირებით ეს არის ძირითადში ეხლა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ეს გამოძიება მიმდინარეობს და ალბათ სამართალდამცავ ორგანოებს უნდა დაუსვათ ამ საკითხზე შეკითხვა. მე ვიტყვი მეორეს სტაბილურობასთან დაკავშირებით, მე ვიტყვი იმაზე 10,000 კაციან მიტინგის დაანონსებასთან დაკავშირებით, რომ თითქოს უსაფრთხოების ზომებს ვერ შეძლებდა ვერავინ, სწორედ სამართალდამცავმა ორგანოებმა შეძლეს ის, რომ იქ ხელჩართულ ბრძოლაში არ გადაძდილიყო ეს ყველაფერი, გამგებელმა რამდენჯერმე შესთავაზა ნაციონალური მოძრაობის წევრებს, რომ გაემართათ სტადიონზე თავიანთი 10,000 კაციანი მიტინგი, სადაც იქნებოდა უზრუნველყოფილი. ეს იყო მე კითხვა დაგისვით უნდა მოვასწრო, თქვენ შეგიძლიათ თუ არა დღეს გაიმეოროთ ის ბრალდებები, რომელიც ღვინიაშვილის მისამართით გაისმა მაშინ არჩევნების წინ ბარბარე რაფალიანცის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მე ბრალდებებს სანამ გამოძიება არ დასრულდება, სანამ სასამართლო გადაწყვეტილება არ იქნება, მანამდე ესე ზეპირად არ ვისვრი ქალბატონი და მე ირაკლი ვარ შიოლაშვილი და მე ჩემ სიტყვებზე პასუხისმგებელი ვარ. ასე რომ მე რასაც დღეს ვიძახი, მე ამ სიტყვებზე ვარ პასუხისმგებელი. დღეს რაც ხდება კახეთში, დღეს რაც მოხდა კახეთში, გუშინ და გუშინ წინ რაც მოხდა კახეთში. კარგეთ და ბოლო კითხვა და რეკლამას ვაცხადებ ეთერში. თქვენ ბრძანდებით ირაკლი ღარიბაშვილის მეუღლის ნუნუკა თამაზაშვილის კლასელი. რა სიტყვით ამის შესახებ, ანუ უკავშირდებოდა თუ არა იგივე თქვენი დანიშვნა ამ თანამდებობაზე ამ ფაქტს და იგივე ნეპოტიზმის ფაქტები, რომელზეც ბრალდებას გიყენებენ უпростоრედ კახეთში არსებულ კორუფციაზე, როდესაც არის და ნეპოტიზმზე საუბარი, თქვენი ბოლო პასუხი რა შეგიძლიათ თქვა და დაგემშვიდობებით.
თქვენ ჩემი ბიოგრაფია თუ გაქვთ წაკითხული? მე წაკითხული არ მაქვს სამწუხაროდ თქვენი ბიოგრაფია, მაგრამ მე თქვენ ნანახი მყევხართ რეაქციის სტუდიაში. გაცილებით უფრო ახალგაზრდა, როგორ იღებდით ხოლმე მონაწილეობას ადრინდელი ძველი რეაქცია როცა გადიოდა. დიახ. კი ბატონო, კი ბატონო. იყავით ძალიან აქტიური. ბიოგრაფია არ შემისწავლიათ. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ჩემი ბიოგრაფიას ვინც აიკითხავს და მით უმეტეს თქვენ სიტყვებს ვინც მოისმენს, რომ აქტიური ვიყავი ყოველთვის, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი განპირობებულია ჩემი დღევანდელი პოზიცია სწორედ ამ ყველაფრით. მადლობა ბატონო ირაკლი, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მასზე როგორც თქვით, დაველოდებით, არ ვიცი თქვენ რა მასალას მოგვაწვდით. დიდი მადლობა. ეს იყო კახეთის გუბერნატორი. მადლობა თქვენ. ირაკლი შიოლაშვილი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვის უჭერთ მხარს, ასეთი იყო ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა. პრეზიდენტსა და ყოფილ პრემიერს შორის არსებულ დაპირისპირებაში კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პროდიუსერები მეუბნებიან, რომ არის ძალიან ბევრი ზარი, რის გამოც შესაძლებელია მოხდა ტექნიკური შეფერხება. ჯერჯერობით ინტერაქტივი დარჩება ეკრანზე. რეკლამის შემდეგ მოდით ერთად გავარკვიოთ, ვის უჭერს მხარს ამ დაპირისპირებაში. ნინო ბურჯანაძე, იგი იქნება ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი. არ გადართოთ, მალე დაუბრუნდებით. მაშასე რამდენიმე წამში ნინო ბურჯანაძე განაგზობს რეაქციას, მანამდე კიდევ ერთხელ ჩვენი ინტერაქტივის შესახებ რეკავენ განუწყვეტლივ ჩვენი მაყურებლები, რომლებიც აცხადებენ და გამოთქვამენ ერთგვარ პრეტენზიას, რომ მათი ზარები არ აისახება ინტერაქტივში. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ როგორც ჩანს არის რაღაც ტექნიკური შეფერხება, რის გამოც ტელევიზია ბოდიშს უხდის ყველა იმ ადამიანს, ვისი პასუხით შესაძლებელია არ აისახება ინტერაქტივზე და ვის მხარეს არის ამ დაპირისპირებაში ნინო ბურჯანაძე. საღამო მშვიდობის ქალბატონო ნინო, სწორედ ამ შეკითხვით მინდა დავიწყოთ თქვენთან საუბარი. მადლობა რომ მონაწილეობთ, გისმენთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, საღამო მშვიდობის. შეუძლებელია აქ ლაპარაკი ვის მხარეს ხარ და ვის მხარეს არა ხარ. ორივე მხარე ძალიან დამნაშავეა იმაში, რომ საერთოდ ეს კონფლიქტი წარმოიშვა და ამ პრობლემებზე მიდის დღეს საუბარი, მაშინ როდესაც მოსახლეობა არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. ერთი შემიძლია ვთქვა სამართლიანობის, ასე ვთქვათ, დასაცავად, რომ ამ შემთხვევაში მარგველაშვილის პრინციპულობა ნამდვილად სწორია, იმიტომ რომ არავის გადასაწყვეტი არ არის პრეზიდენტი სად იმუშავებს რომელ რეზიდენციაში. მარგველაშვილმა ამჯერად ნამდვილად გამოიჩინა პრინციპულობა მიუხედავად იმისა, რომ მან ძალიან კარგად იცის, რომ პრეზიდენტის სავარძელი მას ბიძინა ივანიშვილმა უყიდა. მაგრამ მე მივესალმებოდი მარგველაშვილის მიერ უფრო პრინციპული პოზიციის, ან ასეთივე პრინციპული პოზიციის გამოვლენას, ისეთ უმნიშვნელოვანეს საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის ქვეყნის საგარეო ან საშინაო პრიორიტეტები და რაც მართლაც ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისათვის. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის ამ პოზიციას, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს უბრალოდ ახირებაა ბიძინა ივანიშვილის. მან ასევე ძალიან კარგად იცის, რომ თავის თავს მისცა უფლება, რომ საქართველოს პრეზიდენტის სავარძელი ეყიდა და ეშანტაჟებინა მოსახლეობას. ქალბატონო ნინო, რას ნიშნავს ეყიდა? თუ შეგიძლიათ მითხრათ, ანუ მეორედ გაიმეორეთ უკვე, რომ მან იყიდა პრეზიდენტის სავარძელი, რას ნიშნავს? რა თქმა უნდა, იყიდა ინგა პრეზიდენტის სავარძელი, როდესაც მოსახლეობა დააშანტაჟა და უთხრა, რომ თუ მარგველაშვილს არ აირჩევდა მოსახლეობა, ის გაებუტებოდა ქართველებს და აღარ დაეხმარებოდა მოსახლეობას. რა თქმა უნდა, იყიდა, როდესაც ათეულობით მილიონი დახარჯა და დაარიგა არჩევნებამდე 3 დღით ადრე იმისათვის, რომ რადაც არ უნდა დაჯდომოდა თავისი კანდიდატი გაეყვანა და თან აუცილებლად 62%-ით. მე არ მგონია, რომ ეხლა ამაზე ვინმე დაობდეს. რა თქმა უნდა, ამ არჩევნებში აბსოლუტურად გადამწყვეტი როლი ითამაშა ბიძინა ივანიშვილის ფინანსებმა და სამწუხაროა, რომ ჩვენმა მოსახლეობამაც ჩათვალა, რომ ვინაიდან ბიძინა ივანიშვილს აქვს ძალიან ბევრი ფული და ის წარმატებული ბიზნესმენია უდაოდ და ასე ვთქვათ, მოახერხა ძალიან დიდი თანხის დაგროვება, ასეთივე წარმატებული იქნებოდა ის როგორც პოლიტიკოსი და ასევე გაამდიდრებდა საქართველოს როგორც თავად გამდიდრდა, უბრალოდ მოსახლეობამ ვერ გაითვალისწინა, რომ ბიზნესი და პოლიტიკა სრულიად სხვადასხვა რაღაცაა და წარმატებული ბიზნესმენობა სულაც არ ნიშნავს წარმატებულ პოლიტიკოსობას. ეს მე მგონი სრულიად ცხადია, მაგრამ მინდა ვთქვა ინგა, რომ მე ვფიქრობ, რომ თავად თქვენც არ იქნებით კმაყოფილი იმით, რა თემებიც ბოლო პერიოდის განმავლობაში შუქდება, იგივე თქვენ გადაცემაში თქვენ იძულებული ხართ ეს თემები გააშუქოთ, იმიტომ რომ ეს არის ქართული პოლიტიკური რეალობა და ეხლა თქვენ ციდან ვერ მოიტანთ ახალ. დიახ, სწორად ამას გეუბნებით, თქვენ იძულებული ხართ გააშუქოთ ის, რაც ქვეყანაში
ხდება რომ ადეკვატური იყოს თქვენი გადაცემები, მაგრამ სამწუხაროა ის თუ რისი გაშუქება გიწევთ, მაშინ როდესაც არის უმძიმესი საერთაშორისო ვითარება, უმძიმესი საგარეო პოლიტიკური ვითარება ქვეყნის, ურთულესი ვითარება იგივე ესე ვთქვათ ჩვენი მოსახლეობისა ქვეყნის შიგნით, ამ დროს თქვენ იძულებული ხართ აქცენტები გააკეთოთ თუნდაც ისეთ თემაზე, თუ სად უნდა იცხოვროს და იმუშაოს საქართველოს პრეზიდენტმა, რა თქვა ბიძინა ივანიშვილმა, როგორ დაუპირისპირდა მთავრობის ერთი წევრი მეორე წევრს, როგორ გააკრიტიკა პრემიერ-მინისტრმა ენერგეტიკის სამინისტრო და როგორ უპასუხა, ესე ვთქვათ, Facebook-ზე წერილობითი განცხადებით ვიცე-პრემიერმა მის კრიტიკას. ეს ხომ არანორმალური ვითარებაა ქვეყანაში. ანუ ქალბატონინო, როცა ამბობთ რომ არანორმალური ვითარება, რა ჩანს თქვენთვის ამ სურათით? აი, ძალიან საინტერესო იქნება ეხლა თქვენი შეფასება. გავიგეთ რომ აშკარა დაპირისპირება დაფიქსირდა დაუშვათ იგივე ენერგეტიკის სამინისტროსა და დღეს მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადება მეტყოლებდა იმაზე რომ მათ შორის მართლაც არის დაპირისპირება. ვხედავთ რომ არის დაპირისპირება, უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს პრეზიდენტი რეზიდენციაში. რას ნიშნავს ეს ყველაფერი თქვენთვის? რას სურათს გიდებთ თქვენ? ეს ნიშნავს ინგა იმას, რომ ჩვენ სახელმწიფო უბრალოდ არ აგვაქვს. ჩვენ ყოველდღიურად ვკარგავთ სახელმწიფოებრიობის ნიშნებს, ქვეყანაში უბრალოდ სახელმწიფო ინსტიტუტები არ მუშაობს. სხვათა შორის თქვენს გადაცემაში დისკუსია იყო იმასთან დაკავშირებით, მართავს თუ არ მართავს ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას და ვინ მართავს ქვეყანას. მე შემიძლია გითხრათ, რომ ქვეყანა უბრალოდ არ იმართება. ერთადერთი, ვისაც მეტნაკლებად ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში შეიძლება მიაწერო ქვეყნის მართვა ეს ნამდვილად ბიძინა ივანიშვილია, მაგრამ ის ქვეყანას ვერ მართავს. ეს ჩანს ძალიან ნათლად თუნდაც იმ დაპირისპირებაში, რაც არის გუნდის შიგნით და ეს ყოველდღიურად ძალიან ნათელია. ეს ჩანს იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობა ბედავს იმას, რასაც ბედავს და ეს ჩანს იმაში, რომ ყოველდღიურად ქვეყნის ეკონომიკა უკან-უკან მიდის, არც ერთი რეალური პრობლემა მოგვარებული არ არის. მოდით, აი, გულწრფელად ვთქვათ, ეხლა მეც ამ ქვეყნის შვილი ვარ, ისევე როგორც თქვენ და რა პოზიციაც არ უნდა გქონდეს, ჩვენ ნამდვილად გვინდა, რომ ქვეყანა წინ წავიდეს და რაღაც უკეთესობა დავინახოთ. არა, ოპოზიციას ყოველთვის დარჩება, ინგა თქვენ ეს კარგად იცით, საკრიტიკო მთავრობის. ეხლა შვეიცარიაში და ავსტრიაში პოულობს ოპოზიცია თავის ადგილს და ახერხებს მთავრობის კრიტიკას და საქართველოში ეს ყოველთვის ადვილად შესაძლებელი იქნება. ამიტომ ნამდვილად არ არის ჩემი ინტერესი, რომ ასე ცუდად იყოს ქვეყანაში საქმე. პირიქით, ნეტა კი რამე კეთდებოდეს, მაგრამ ერთი საკითხი დამისახელეთ ამ ხელისუფლების მიერ გადაწყვეტილი, ან აფხაზეთის მიმართულებით, ან სამაჩაბლოს მიმართულებით, ან საგარეო პოლიტიკური კურსის მიმართულებით დეკლარაციების გარდა. გვპირდებოდნენ ვიზებს, აღმოჩნდა რომ ვიზებს ვერ ვიღებთ. გვპირდებოდნენ ნატოში გაწევრიანებას, აღმოჩნდა რომ ნატოში ვერ წევრიანდებით. გვპირდებოდნენ რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესებას, აღმოჩნდა რომ ერთი ნაბიჯი წინ არ გადაგვიდგამს, პირიქით საზღვარი აქეთ იწევს და საქართველოს ესე ვთქვათ დე-ფაქტო ყოველდღიურად პატარავდება. გვპირდებოდნენ ეკონომიკურ გაუმჯობესებას მდგომარეობის და ხედავთ ლარის კურსი რა მდგომარეობაშია და ხედავთ იმასაც, რომ საგარეო მცირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ლარის კურსი კიდევ მეტი დარტყმის ქვეშ იქნება, ეკონომიკა კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობის ქვეშ იქნება, ფასები კიდევ უფრო მოიმატებს და მოსახლეობა კიდევ უფრო გაღარიბდება. აი, რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ და ამ დროს ბიძინა ივანიშვილის მთავარი ამოცანა არის, რომ როგორმე მარგველაშვილი იმ სასახლიდან გამოაგდოს. ქალბატონინო, რა მნიშვნელობა აქვს დიახ, გავიგეთ თქვენი პასუხი. თუ გქონიათ მცდელობა იგივე ბიძინა ივანიშვილთან ბოლო პერიოდში, ან რაიმე სიგნალი თუ ყოფილა მისი მხრიდან, ან რაიმე ტიპის ურთიერთობა, რომ აი ეს თქვენი მოსაზრებები მიგეწოდებინათ მისთვის. ან ვინმესთვის, ვინც არის დღეს ხელისუფლების სათავეში, მართველი პოლიტიკური გუნდისთვის, თუნდაც რომელიმე მათგანისთვის, ვინც არის პასუხისმგებელი ქვეყანაზე. არა, ინგა, იცით რა არის? მე ხო ამ განცხადებებს საიდუმლოდ არ ვაკეთებ და ესე ვთქვათ, თქვენ ყურში არ ჩაგჩურჩულებთ, არა, ამას ხო მე ყველაფერს საჯაროდ ვლაპარაკობ და სხვათა შორის პირველი განცხადება მე გავაკეთე ჯერ კიდევ, ესე ვთქვათ, არჩევნების შემდეგ პირველსავე ზაფხულზე, როდესაც ვთქვი, რომ ქვეყანაში ეკონომიკური პოლიტიკა არასწორად მიდის მეთქი და ამან შეიძლება ჩვენ ბიუჯეტის სეკვესტრამდე და ეკონომიკურ პრობლემებამდე მიგვიყვანოს მეთქი. მაშინ ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა ამ ჩემს
განცხადებას ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, ძალიან ესე ვთქვათ, მკაცრი კრიტიკა, რომ აი ესე ვთქვათ, ჩვენ ვიგონებთ პრობლემებს. იცით რა შეა საქმე? პრობლემა არის ის, რომ ეს ადამიანები ამ სირთულეებს ვერ ხედავენ. ახლა როცა ბიძინა ივანიშვილი ამბობს იმას, რომ ყველაფერი არის ძალიან კარგად, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, თორემ რა თქმა უნდა, ინგა, ეხა ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ერთბაშად ყველა პრობლემა ვერ მოგვარდება. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ძალიან ობიექტური ვიყო და რა თქმა უნდა, ეხა მეც რომ ყოფილიყავი დღეს პრეზიდენტი, დღეს საქართველოს, შვეიცარიის და ავსტრიის დონეზე ვერ იქნებოდა, მაგრამ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა იქნებოდა, სწორი საგარეო პოლიტიკა იქნებოდა, სწორი ნაბიჯები იქნებოდა და სწორ გზაზე ვიქნებოდით დამდგარი, რაც აუცილებლად თავის შედეგს დღეს უკვე მცირეს და თანდათანობით უფრო და უფრო მეც მოგცემდა. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ყველაფერში ქვეყანა პრაქტიკულად უკან მიდის, ვითარება ძალიან რთულია და არც ერთ ჩვენს ძალიან ადეკვატურ განცხადებებზე ხელისუფლებას რეაქცია არ აქვს. და ამ განცხადებებით ხომ არ გიქრობთ, რომ ერთგვარად წყალს ასხავთ ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე, რომლებიც ანალოგიურს ამბობენ, რასაც ეხლა თქვენ პირდაპირ ეთერში ქალბატონი. ეხლა ვიცი რა არის, ინგა, ნაციონალური მოძრაობის შიშით ეხლა ვეღარ უნდა ვთქვათ სიმართლე თუ როგორ არის. ეხლა სხვათა შორის ის რაც თქვენ ბრძანეთ, ძალიან ნათელი გამოხატულება იმისა, თუ რატომ შეინარჩუნა ბიძინა ივანიშვილმა ნაციონალური მოძრაობა და ეს არ არის შემთხვევითობა. ის რომ ბიძინა ივანიშვილმა ნაციონალური მოძრაობა შეინარჩუნა მთავარ პოლიტიკურ ოპონენტად, გადაარჩინა ნაციონალური მოძრაობა, მკვდარი ნაციონალური მოძრაობა, გააცოცხლა და დღეს უბრალოდ ცოტა ზედმეტი მოუვიდა კუდამურიელივით ვერ განსაზღვრა რომ ნაციონალური მოძრაობა მერე მათ ესე ვთქვათ თავად შეჭამდა და შეჭამა კიდეს კოჰაბიტაციამ პრაქტიკულად ქართული ოცნება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა სწორედ იმიტომ შეინარჩუნა როგორც მთავარი პოლიტიკური ესე ვთქვათ ოპონენტი, როგორც ამას თვითონ ამბობენ ქართულმა ოცნებამ, ზუსტად იმიტომ რომ თუნდაც სიმართლე ეთქვა ნაციონალურ მოძრაობას მოსახლეობას ეს არ მიეღო, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად არ აქვს ამის მორალური უფლება და დანარჩენები თუ ესე ვთქვათ შემთხვევით მათი პოზიცია ნაციონალების ნათქვამს დაემთხვეოდა, ასევე უნდა შიშით გავჩერებულიყავით, რომ ნაციონალების წისქვილზე არ დაგვესხა წყალი. ჩვენ არასოდეს არ დაგვისხამს ნაციონალების წისქვილზე წყალი, რაც ჩვენი პარტია შეიქმნა, მას შემდეგ ესე ვთქვათ, ჩვენ თანმიმდევრულად ვებრძოდით ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილის რეჟიმს, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის, ხოლო ბიძინა ივანიშვილმა კი ნამდვილად ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა გაეცოცხლებია. ქალბატონ ნინო, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ წეღანა გიორგი ღვინიაშვილთან, როდესაც საუბრობდი და კახეთის გუბერნატორთან, მოქმედ გუბერნატორთან, გიორგი ღვინიაშვილმა თქვა ასეთი რა, თუ არ ვცდები, გიორგი ღვინიაშვილმა თქვა, რომ ერთ-ერთი ბიზნესმენი, რომელსაც თავის დროზე წაართვეს, რამდენიმე მილიონის გადახდა მოუხდა მოკლედ აი ამ ქვების გროვაში, არისო ნინო ბურჯანაძის პარტიის წევრი. დღევანდელი გადასახედიდან როგორ შეგიძლია თქვენ შეაფასოთ ის, რაც მოხდა ამ დღეებში თუნდაც გურჯაანში? ხო, ასე ვთქვათ, გიორგი ღვინიაშვილმა ისიც თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბურჯანაძის პარტიის წევრიაო, მაინც აქვსო, ესე ვთქვათ, სამართლებრივი მოთხოვნის უფლებაო. ეტყობა, მადლობა უნდა გადავუხადოთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ესე ვთქვათ, ვარსებობთ, მაინც რაღაცა სამართლებრივ ჩარჩოებში ჩაგვსვამენ. ახლა გიორგი ღვინიაშვილმა ერთი რამ თქვა კიდე, რომ წარსულს უნდა ჩაბარდესო, წარსულიო. არა ბატონო გიორგი, წარსული ჩაბარდება მაშინ, როდესაც ადამიანები პასუხს აგებენ ჩადენილი დანაშაულისთვის, მათ შორის თქვენც და თქვენი მეგობრებიც, იმიტომ რომ ყველამ ვინც დანაშაული ჩაიდინა, დანაშაულს ხელი დააფარა, ესე ვთქვათ, აუცილებლად უნდა აგოს პასუხი და ეს დრო აუცილებლად მოვა, როდესაც ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში და ნამდვილად არ იქნება ის მახინჯი კოჰაბიტაცია, რაც იყო, არც რევანში იქნება, მაგრამ არც კოჰაბიტაცია და სამართლიანობა ნამდვილად იზეიმებს. რაც შეეხება იმას, რაც ხდება კახეთში, ეს რა თქმა უნდა არის ნაციონალური მოძრაობის პროვოკაცია, მათ ძალიან კარგად იციან, რომ მათ გაცოცხლებისათვის და აქტიურობისათვის ეს აქტიურობა სჭირდება, თუმცა ძალიან უტვინოთ იქცევა ქართული ოცნებაც, ნამდვილად შემიძლია გითხრათ. ერთი რამ არის, ინგა, იცით, მე ძალიან კარგად მახსოვს, თუნდაც ხურვალეთში ჩვენი ჩასვლა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის პირდაპირ, ესე ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ბასიშვილი, არსოშვილი, გუბერნატორების წარმომადგენლები, პოლიციის წარმომადგენლები წინადღე სპეციალურად ჩავიდნენ ხურვალეთში ადამიანებს
გარკვეულ კატეგორიას დაურიგეს სასმელი, დაურიგეს კვერცხები, რომ ახლა ქვები არ დაურიგებიათ, იმიტომ რომ ქვები ადგილზეც იყო და კარგად დაგვიშინეს. არავინ არ შეწუხებულა მაშინ. დღეს ეს ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ხმად ჩახლეჩილი რომ ყვირიან, რომ რასაშინელებაა, რომ კვერცხებს ესვრიან, იგივე ადამიანები მაშინ გაჩუმებულნი იყვნენ და არავის არ უთქვამს, რომ არ არის სწორი, თუნდაც არ ეთანხმებოდა ბურჯანაძეს და მის პოლიტიკურ გუნდს, რომ მოუწყოს გუბერნიამ და პოლიციამ, ასე ვთქვათ, აქტივისტების ხელით ქვების და კვერცხების დაშენაო. არც სხვათა შორის უნდა ვთქვა, არასამთავრობოების ხმა არ გამიგია მაშინ. მე მადლობელი ვარ არასამთავრობოებისა, იმ არასამთავრობოების, რომლებმაც 26 მაისს ხმა ამოიღეს, გვერდში დაგვიდგნენ და ზოგიერთ შემთხვევაში ნამდვილად იცავდნენ ჩვენს სრულიად უსამართლო დაპატიმრებულ ასე ვთქვათ ადამიანებს, მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში მე არ მახსოვს ესეთი აჟიოტაჟი და არ მახსოვს ნამდვილად მხარდაჭერა, როგორიც არის დღეს, არადა ფაქტი იყო უსაშინლესი, ძალიან მძიმე, ჩვენ ლამის მართლაც ესე ვთქვათ ძლივს გამოვაღწიეთ ცოცხლებმა ისეთი ესე ვთქვათ შეტევა მოგვიწვეს ზონდერების მეშვეობით. ის თემები, რაზეც თქვენ ინტერვიუს დასაწყისში საუბრობდით, ანუ ქვეყანაში შექმნილი სიტუაცია, ეკონომიკური მიმართულებით, სოციალური მიმართულებით, მე მინდა ეხლა თქვენ დაგისვათ კითხვა. არ დარჩა ძალიან ბევრი დრო არჩევნებამდე, სულ რაღაც ერთი წელი პრაქტიკულად, მომავალი წელი უკვე სექტემბრიდან ალბათ გაიხსნება როგორც წინასაარჩევნო წელი. თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს? აი, მოდის არჩევნები და რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება დღეს. ამ კრიტიკის მიუხედავად, რომელსაც ეხლა თუნდაც თქვენგან ვისმენთ ან ნებისმიერი სხვა ოპონენტისგან, ქართულ ოცნებას რა შანსები აქვს მომავალ არჩევნებში? თქვენ როგორ ფიქრობთ და თქვენ რა შანსები გაქვთ? ან ნაციონალურ მოძრაობას, ან ალასანიას დემოკრატებს, თავისუფალ დემოკრატებს? რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, მეც თქვენც და თავად ნაციონალურმა მოძრაობამ ძალიან კარგად იცის, რომ მას ნულოვანი შანსი აქვს, რომ იმის ნახევარი დეპუტატებიც კი შეიყვანოს პარლამენტში, რაც დღეს ყავს. ბუნებრივია, მე არ ვიტყვი, რომ ბარიერს ვერ გადალახავს მეთქი ნაციონალურ მოძრაობას სამწუხაროდ, მაგრამ ეს ფაქტია. აქვს იმისი, როგორც ესე ვთქვათ, ფინანსური ასევე ორგანიზაციული რესურსი და გარკვეულწილად აქვს გარკვეული მხარდაჭერაც მცირე რაოდენობის, მაგრამ ყავს მას თავისი, ესე ვთქვათ, ამომრჩეველი, რომელსაც მოახერხა ნაციონალურმა მოძრაობამ, რომ ისი აურია ტვინი, რომ ამ ადამიანებს მართლა გულწრფელად შეერათ, რომ ნაციონალური მოძრაობა რასაც ამბობს, ეს არის სიმართლე, ეს ადამიანები არიან და ჩვენ ამ ადამიანების იგნორირება არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოვახდინოთ, არც ამ ადამიანების ჩაგვრა არ უნდა მოვახდინოთ, მაგრამ შევეცადოთ, რომ მათ, ესე ვთქვათ, ნელ-ნელა მაინც ობიექტური ინფორმაცია არ ვილაპარაკებდი მაინცა და მაინც, იმიტომ რომ მე მათ განსაკუთრებულ პერსპექტივას ნამდვილად ვერ ვხედავ, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის, ასე ვთქვათ, საელჩო და ამერიკული მხარე ძალიან ცდილობს, რომ როგორმე ამოქაჩოს ალასანია მისი გამოჩენის პირველივე დღიდან, მაგრამ ნუ ვერ ახერხებს ეს ადამიანი ლიდერობას და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ძალიან შარში არიან ამერიკელებიც და თვითონ ალასანია და მისი თანაგუნდელებიც. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში არის ქართული ოცნება, რაც დრო გადის. ქართული ოცნების რეიტინგი კლებულობს, იმიტომ რომ პერსპექტივა სამწუხაროდ, ამ შემთხვევაში ქვეყნისათვის სამწუხაროდ, თორე ხა ჩემთვის როგორც ოპოზიციონერისთვის შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ ქვეყნისთვის არის ცუდი და მე ეს მაწუხებს. ქართულ ოცნებას არანაირი შანსი არ აქვს იმისა, რომ რომელიმე მიმართულებით რაიმე გარღვევა გააკეთოს, ეს ძალიან ნათლად ჩანს. ეხლა თუნდაც იმ თემებით, რა თემებითაც არის ბიძინა ივანიშვილის გონება ეხლა დაკავებული, ძალიან ნათლად აჩვენებს იმას, რომ ესე ვთქვათ, მის მიერ მართული ესე ვთქვათ, მით უმეტეს კულუარებიდან მართული მთავრობა ნამდვილად ვერანაირ გარღვევას ვერ გააკეთებს. ამიტომ მდგომარეობა ნამდვილად გართულდება. ჩვენ ნამდვილად ძალიან სერიოზული შანსები გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ არც საარჩევნო გარემო შეცვალა, ესე ვთქვათ, ქართულმა ოცნებამ, მიუხედავად იმისა, რომ განუზომლად უფრო რთულ ვითარებაში ვართ, ესე ვთქვათ, ვიდრე ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ ის რესურსი, რაც ამ ორ პარტიას აქვს, გნებავთ თეთრი და გნებავთ შავი ფული, გნებავთ მედია რესურსი, გნებავთ თუნდაც იგივე ცალკეული არასამთავრობოების ზოგიერთის, ახლა მე არაობიექტურობაში ყველას ნამდვილად ვერ დავადანაშაულებ, ესეთი აქტიური მხარდაჭერა, ამის და მიუხედავად ჩვენ ნამდვილად ძალიან სერიოზული მხარდაჭერა გვაქვს მოსახლეობაში, ეს მხარდაჭერა იზრდება, იმიტომ რომ ხალხი ხედავს ჩვენს მუშაობასაც ადგილებზე, ჩვენს თანმიმდევრულ პოზიციას და რაც მთავარია, ხედავს ინგა ორ წინადადებას ვიტყვი.
ხედავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს გამბედაობაც და კომპეტენციაც იმისა, რომ როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით მოვაგვაროთ ის პრობლემები, რაზეც ლაპარაკისაც კი ეშინია დღევანდელ ხელისუფლებას. ჩამოსული იყო ბელორუსიის პრეზიდენტი, მე მგონი ვერც გაიგო მთავრობამ, რა თქვა იმ კაცმა, რა მესიჯი ჩამოიტანა. რა თქვა იმ კაცმა? იმ კაცმა თქვა, რომ არის ძალიან სერიოზული შანსი ბევრი მიმართულებით პრობლემების მოგვარების, თუ ამის გამბედაობა ჩვენს ხელისუფლებას ეყოფა, მაგრამ იმის ნაცვლად, რომ ეს გამოეყენებინათ, რიგში ჩადგნენ, იძახეს, რომ არანაირი მესიჯი არ ჩამოუტანია ლუკაშენკოს და ყველაფერი საჯარო იყო, რაც უბრალოდ სასაცილოა. ძალიან ეხლა მას რა იყო დაფარული? რა იყო თქვენი აზრით? არა, მე არ ვიცი რა იყო დაფარული, მაგრამ მე ინფორმაცია არ გაქვთ, ან უბრალოდ ვარაუდი, რა შეიძლება და ყოფილიყო არა, ვარაუდი, რა თქმა უნდა, მაქვს ინგა, ეხლა ეს უბრალოდ საბავშვო ბაღი ხო არ არის, ხა როგორ შეიძლება პრეზიდენტის ჩამოსვლის ყველა დეტალი იყოს აბსოლუტურად საჯარო. პრეზიდენტის ესე ვთქვათ მოლაპარაკების ან წინადადებების ყველა დეტალი იყოს საჯარო. ეხლა ეს ჩვენს ხელისუფლებას გონია რომ ესე უნდა იყოს და ესე არ უნდა იყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ნიშნავს რომ ეს შეხვედრები სერიოზული უბრალოდ არ იყო. რა თქმა უნდა ლუკაშენკო რომელიც მართლა ძალიან საინტერესო ფიგურა აღმოჩნდა, შეიძლებოდა მისი ვიზიტის ძალიან საინტერესოდ გამოყენება და მოდით შევხედოთ როგორია საერთაშორისო პოლიტიკა მსოფლიოში. ლუკაშენკოს რომელსაც ვიზას არ აძლევს გერმანიის საელჩო და საფრანგეთის საელჩო ევროპაში შესასვლელს, როგორც ისინი ამბობენ, როგორც ევროპის უკანასკნელ დიქტატორს. ლუკაშენკოსთან სტუმრად ჩავიდა მოლაპარაკებებზე მერკელი, ოლანდი და მერკელს არ უთქვამს ლუკაშენკოსგან მირთმეულ თაიგულზე უარი, დიქტატორს თაიგულს არ გამოვართმევო. ეს არის პოლიტიკა. პოლიტიკა არის ის, როდესაც ლაპარაკობ და ცდილობ იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც არის ძალიან სერიოზული, ძალიან მტკივნეული და უნდა დაინახო ის, რაც შეიძლება შენ ძალიან არ მოგწონდეს და ერთ ინფორმაციას მოგაწვდით, ინგა არ ვიცი თქვენ დღეს ნახეთ თუ არა, ქონდა თუ არა ამის საშუალება. ისტერიკა, რომელიც ატყდა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ბურჯანაძემ რატო თქვა, რომ ყირიმი დღეს რუსეთის შემადგენელი ნაწილია. ეს უნდა ყოფილიყო ჩემი ბოლო კითხვა და ამიტომ გთხოვდით, რომ მოკლედ თქვით. რატომ რას უკავშირდებოდა თქვენი ეს განცხადება? ეს იყო ძალიან ბევრი ადამიანისთვის შეიძლება მოულოდნელი არ იყო თქვენგან, იმიტომ რომ დაუშვათ თქვენი განცხადებებიდან გამომდინარე, ან ძველი ვიზიტებიდან გამომდინარე, პუტინთან შეხვედრიდან გამომდინარე და ასე შემდეგ, არ იყო შესაძლებელია ძალიან მოულოდნელი ბევრისთვის, მაგრამ რეალურად რა იყო ეს თქვენი განცხადება, მითხარი? არა, ინგა რა შუაშია ჩემი ვიზიტი პუტინთან ეს არის ობიექტური რეალობა, რომელიც დღეს არსებობს. 1 წლის წინ მე ამ განცხადებას არ გავაკეთებდი ჩემი პუტინთან შეხვედრის მიუხედავად, იმიტომ რომ ეს მაშინ არ იყო ობიექტური რეალობა და აქედან გამომდინარე არ ვიტყოდი. მე იქედან გამომდინარე კი არ ვაკეთებ განცხადებას, ვის როდის შევხვდები და დაველაპარაკები. განცხადებას ვაკეთებ არსებული რეალობიდან გამომდინარე და არ ვიცი ხა რამდენად დააბრალებს ვინმე მაიკლ მაკფოლს, ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ წინა ელჩს რუსეთში, ეხა ისე ჩემზე დიდი ხანი მან გაატარა ბოლო პერიოდში რუსეთში და ჩემზე ბევრჯერ შეხვდა ალბათ ასე ვთქვათ პუტინს და რუსეთის ხელისუფლებას და შეიძლება მასაც დაბრალდეს პრორუსულობა, მაგრამ დღეს მაიკლ მაკფოლმა გააკეთა განცხადება, სადაც თქვა, რომ უკრაინელები უნდა იყვნენ რეალისტურად განწყობილნი და უნდა ესმოდეთ, რომ დასავლეთი არ იბრძოლებს და საომარ ოპერაციებს არ განახორციელებს იმისათვის, რომ უკრაინა დაბრუნდეს ყირიმი დაბრუნდეს უკრაინის შემადგენლობაშიო, რაც ნიშნავს იმას, რომ ისევე როგორც ბურჯანაძე მაიკლ მაკფოლმაც აღიარა ის, რომ დღეს ობიექტური რეალობა ის არის, რომ ყირიმი არის არა უკრაინის, არამედ რუსეთის შემადგენლობაში და თუ ამ ინტერვიუს წაიკითხავთ და მოძებნის ალბათ დაინტერესებული მაყურებელი ამ ინტერვიუს, ასევე წერს მაიკლ მაკფოლი, რომ ყირიმის დაბრუნება თუ რეალისტურია, ეს არის ძალიან ესე ვთქვათ, გრძელვადიანი პერსპექტივაო და მხოლოდ გრძელვადიანი პერსპექტივის შედეგად შეიძლება გახდეს შესაძლებელი უკრაინის ყირიმში დაბრუნება რუსეთის შემადგენლობიდანო. აი ეს არის ქალბატონო ინგა, ის კი არ არის ბურჯანაძე ვის ხვდება და ვინმეს რა მოწონს და რა არა. მე ვარ ადამიანი, რომელიც ხედავ რეალურ პოლიტიკას, რომელიც დევს ჩვენს წინ და ჩემი მოწონება არ მოწონებიდან გამომდინარე კი არ ვიღებ გადაწყვეტილებებს, არამედ არსებული რეალობიდან და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სწორი პოლიტიკის დასახვის გზა და ქვეყნის გადარჩენის. დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მასე თქვენ უსმენთ ნინო ბურჯანაძეს, მე მას ვემშვიდობები. აქვე კიდევ ერთხელ მინდა გამოვეხმაურო შალვა ნათელაშვილის განცხადებას, ლეიბორისტული პარტიის ლიდერის. ბატონო შალვა, სიამოვნებით გელოდებით ნებისმიერ დღეს, ნებისმიერ ჩემს ეთერში, იმიტომ რომ თქვენ ყოველთვის საინტერესო
საინტერესო და სასურველი სტუმარი ბრძანდებით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მხოლოდ ტექნიკური შეფერხების გამო ვერ განხორციელდა თქვენი პირდაპირი ჩართვა დღევანდელ რეაქციაში, ასე რომ მე დაველოდები თქვენ როდის გადაწყვეტთ, რომ იყო ჩვენი სტუმარი და ეხლა კი პროდიუსერი როგორც მეუბნება, ვიდრე დავასრულებთ გადაცემას, მოგვაწოდეს მასალა, როგორც ეთერში დაგვიანონსა კახეთის გუბერნატორმა ირაკლი შიოლაშვილმა, მე არ ვიცი რა მასალაა ეს, გთავაზობთ. დღევანდელი გადახდილი თუ გაინტერესებს, დღევანდელსაც გაჩვენებ. ცოტა ზედმეტი გადამახდებინე სამათი, ისაც უნდა, ისაც უნდა. მანახე ვარ. იმიტომ რომ თუ 3 საათი იყო აქა და მე კიდევ 100 ლარი გადამახდებინე. 100 ლარი გადაიხადეო. გადახდილია? გენადი შიოლაშვილი, როდის არის გადახდილი? სერვისი 2007. ის რიცხვი სადღაც უნდა ეწეროს აქ, სადღაც. დღევანდელი არის ხო გეუბნები? კი, მაგრამ სადღაც უნდა ეწეროს რიცხვი. აგერ რიცხვი. 24 1 წამით. 02-2015 და ჯერ მანქანა აქ დგას და რატომ სადღაც მანქანა სამუშაო რო შესრულდება იმის მიხედვით არის ხო გასრულდა და იმიტომ გადაიხადა აბარა მე ხო მე მაინტერესებდა 2 საათი დამჭირდებოდა 3 საათი გავლენი ხანი იმუშაოს გელა ხო არავინ არ იცის წინასად ეგენი საათობრივად ეს შეგულება გაფორმებული არის განცხადება დაწერილი არის თვით არის გადახდილი არის კითხვა რა არის დანარჩენი აი არაფერი მადლობა პასუხებისთვის აი ეს მაგათი დაწერილია ეს აი სად უნდა შემეტანა ფული და როგორ უნდა შემეტანა გასაგებია მადლობა სიმართლე გითხრათ მე ვერ გავიგე ამ მასალაში რაზე იყო საუბარი თუმცა ალბათ არ ვიცი ალბათ მაყურებელი თავადვე გამოიტანს დასკვნას მე მინდა უბრალოდ კიდევ ერთხელ გავიმეორო რომ ძალიან ბევრმა მაყურებელმა დარეკა დღეს ჩვენს ეთერში და თქვა რომ მათი სატელეფონო ზარები არ აისახებოდა ჩვენი ინტერაქტივის შედეგზე ასე რომ კიდევ ერთხელ მოგიხდით ბოდიშ ტექნიკური შეფერხებისთვის მოკლედ დღეს ბევრჯერ დამჭირდა ამის გამეორება მოდით ერთად შევაჯამოთ ჯერჯერობით რა ინტერაქტივის გვაქვს არის თუ არა ეს საბოლოო შედეგი ამ შეფერხებიდან გამომდინარე რთული ამის თქმა ვის მხარეს ამ დაპირისპირებაში ივანიშვილსა და მარგველაშვილის შორის ამ წუთისთვის, რაც აქ ფიქსირდება 34235 ზარი არის შემოსული, აქედან 23260 ამბობს, რომ მარგველაშვილის ერთმანეთს კვირას შევხვდებით, კვირის მთავარი თემებით ნახვამდის.